ماشي اسكيت وين دا بيسي اجت دا بري تاتشا اجا ماشي اجي لي بايكو سايت توت ما بلا تاريك تو داري يا كان دي كوبري برو ادي تو شيل كي انا داري تشوت لا راج كي با تو نوتل بلا دا مي شي شنو كاتو خيرس بلا دا شي شنو كاتو شنو ما كات شان نات كات شاني سيت ما دا سانو سياد كان شاكوتياس كدل دي ارغا داري تشي بيا سانو پوچھ سے دا داري تشي بيا دا كوبري برو ا گارا وي چاي ساكيو گالسي با تاکیدہ بیچی رامو دینی میں رامو دینی میں کسی چھرامے تیکندیس سمینہ نیکولوزیس ایکلیس سمینہ نیکولوزیس کسانے مستیس زودے رے مطاز دائیس کے زیاد گرشا خودیاس چیز زودے گرشا خودیاس اسی جان تولو بھی سارت کے اسی جان تولو بھا سارت کے شیئے میں گم لے بھو میں بچھین غصب کو لے گرن بچھو بھا Με κόσμο του πλέμπα, να σα πω λίγα. Λίγα τσέρπε, λίγα τσκριμινάλε σαλάτε, χθε με κόβρεμο, εσύ αγκέτο δεν μπορεί, ούπνι πίτσε, αμπράμπτια με κέτο δεν μπορεί, τσέρ πίτσε, να σα πω, εσύ αρισσέ και με πουλάτε, μην ξαφνίδι, σάντε τριγκάτα, ημικρό, ο γεσενάτο, σάσα, αλλιά του δαϊτσο, χιλσίλε μα τότε καμσα κουνδία, και λέω του προπλατρώσεων δαϊτσο, ziet kasa kolesteloba das satukaria psalekshi amisa klab zedeba prezidenti sojakis asetkat fizikuli terori da tel bashis gamlebas ayak ubeture sadis tel bashuna daigiseba trevader mafiosul resis da romeli chari batari kaosi batari kriminaluri kaosi ana gamlebo arai chari ana peliara shebos disi disi daes atas Кохул кошки, даха, мито полиция, нам самацкина полиция, гасна сакме, дач абсурдия не добре бо. Абсурдия, дигаш пиром неба, да е са тазда, кути качу гулем дайам, да да смаз. Эсна не добре бо, сам теори, методология не добре бо. Аки мача джуле бара себо, сбер батоно чемо. Али дам, исори, зоздаори, дакен берис, дазре бури шави сакреби, дезас гцел деба. Esas kitabeba patolebo. Amidom saram chen argava savatsam tam tavar puchistebs. Da saram chen ayavadats kosizu hesribas. Afyanas ara teryana sheleba patolebo. Damoukidaber. Ekhiyan. Ikofsida darban dade. Sagatoros kaumar. Yes. Kaumar. Yes. Kaumar. Yes. Jis puchistebi. Jis. Საბჭოთა სივრცეში პირველმა 90 წლის 19 აგვისტოს საქართველოს კომუნისტურ ხელისუფლებას წაართვა მრავალპარტიული არჩევნების კანონი და იმ დღეს ისვა ახალი მსოფლიო. ერისვალება დღეს 1990 წლის 19 აგვისტოს დამთავრდა დე იურე კომუნისტების ბარბაში დედამიწაზე. 90 წლის 28 ოქტომბრის არჩევნებში, პირველსავე არჩევნებში, სოფლიომ ნახა ახალი საარჩევნო სისტემისა და ახალი სოფლიო წესრიგის აღმოცენება, ანუ ეროვნული ძალების მიერ კომუნისტური ხელისუფლების დამხობა. 1991 წლის 21 მარტის რეფერენდუმით ზვიად გამსახურდიამ გააქარვა 1990 წლის 2 აპრილს მიღებული საბჭოთა კავშირის უმაღლესი საბჭოს დადგენილება, რომლის მიხედვითაც რეფერენდუმის გზით მიჰქონდათ საქართველოს 60%, უკრაინის 80%, ყაზახეთის თითქმის 100% და ასე შემდეგ, და იქნებოდა ახალი რუსეთი,
მომალგვარი სამოკავშირო ხელისუფლებისაგან ვალდებულებისაგან თავისუფალი და მიკონდა მინარჩუნებდა იმ ტერიტორიების 80%. 81-ის 31 მარტის რეფერენდუმით რეალ გამსახურდია დე ფაქტო დაამარცხა და დაამხო ვოროტების იმპერია საბჭოთა კავშირი, ხოლო 22 დეკემბერს მოხდა ამისი კონსტანტირება ბელოვეში. 1981-ის 31 მარტს დე ფაქტო დამოუკიდებლობა მოიპოვა საქართველომ, აზერბაიჯანმა, სომხეთმა, უკრაინამ, ბელორუსიამ, ყაზახეთმა, თურქმენეთმა, ტაჯიკეთმა და ასე შემდეგ ბალტიისპირა ქვეყნებმა და პირველ რიგში რუსეთის ხელისუფლებამ იმ დღეს დაემხო ბოროტების იმპერია. აი ეს არაბატიეს ვიაკამსახურდიას, აი ეს არაბატიეს ლეგიტიმურ კანონიერ კონსტიტუციურ ხელისუფლებას და ამიტომ დღეს აქ დგას კონსტიტუციური ხელისუფლების აღგერის კომიტეტი თავისთავად და უზენაესი საბჭო, რომელსაც ვიან გამსახურდია 92 წლის 13 აპრილს 13 მარტს სერჟიაჟე მირსა ერთადერთი ანდერძი დაუტოვა, რომ შეინარჩუნონ ლეგიტიმურობა და არ გაცვალონ თავიანთი უზენაესი საბჭოს დეპუტატობა სხვა რამეს. ამიტომ დგას აქ დღეს საქართველოს კონსტიტუციური ხელისუფლება და მოითხოვს სამართლიანობის აღდგენა. მადლობ, ახლა სიტყვას გადავწერ ბატონ ბესარიონ მიქავას, სიბერიული კავკასიური მოძრაობა. გამარჯვებით ქართველებო, ქრისტესთვის, ზვიადისთვის და საქართველოსთვის. დღევანდელი დღე არის ის მძიმე დღე, როდესაც დაიწყო საქართველოს უბედურება. აუცილებელია აღვნიშნოთ, რომ დღეს ეგრეთ წოდებულ პოზიციაში თუ ოპოზიციაში არიან ის ბანდიტები, რომლებმაც ეს ქვეყანა დააქციეს. ჩვენ ვიძახდით და დღესაც ვიძახდით, რომ სანამ ეს ორი ბანდა არ მოშორდება ამ ქვეყანას, სულ ასეთი უბედურება იქნება. ცოტა გამსახურდია თავდაესხა დღეს სისტემა და არა კონკრეტული პიროვნება. ეს არის ის სისტემა, რომელიც მოდის საბჭოთა ნომენკლატურიდან, რომელიც შექმნა შევარდნაძემ და მისმა ბანდა. შევარდნაძე არ არის, მაგრამ მისი სისტემა არის. რას ნიშნავს ეს? რომ სისტემა არის აქ მთავარი და არა პიროვნება. და როდესაც ჩვენ ვამბობთ ვინმე ყველა მინუს ერთი და ერთი ყველა წინაამდე, გახსოვ თქვენ პირველად ეს ვინ წარმოთქვა? როდესაც მაცხოვარის წინაამდე გაელაშქრა რაბინებმა და ამ რაბინებმა მაშინ ბრძანეს, რომ ყველა ერთის წინაამდე და რა შედეგამდე მიიყვანა ეს ყველა მიცი. ამის მერე ზვიად გამსახურდიას წინაამდე საბჭოთა ნომენკლატურის პუჩისტურმა ელიტამ, ნომენკლატურამ დაიწყო ომი და მათი ფორმულა იყო ყველა მინუს ერთი. შედეგად მივიღეთ პუჩი, უბედურება და სისხლი, ქვეყნის ტერიტორიების დაკარგვა, როგორც ეს ზვიად გამსახურდია მიწინასწარმეტყველა. დღეს გრძელდება იგივე პიროვნება. არ არის აქ მთავარი ხალხო, მთავარი არის სისტემა. ჩვენ თუ სისტემა არ შევცვალეთ, და რას ნიშნავს ეს სისტემის შეცვლა? მოდი ვთქვათ, რა არის ეს? სისტემა დაინგრეს, სისტემა დაინგრეს. რა არის? ჩემოკარგოთა ის პროკურატურა, რომელმაც 1992 წელს გაუშვა 4000 პატიმარი, მისცა იარაღი და გაუშვა საზარცოვა და საყაჩაღო. ის პროკურატურა დღემდე არსებობს. ამ ქვეყანაში შეიცვალნენ ბრჭყალებში ხელისუფლებები, მაგრამ არ შესვლილა ნომენკლატურული პროკურატურა და ძალოვანი სისტემა. ეს ძალოვანი სისტემა თუ არ შეიცვალა ქვეყანაში, იქნება სურ ესე. იმიტომ რომ ესენი ყოველთვის შეწირავენ სააკაშვილს, ივანიშვილს და სხვის შვილებს და არა საკუთარ შვილებს.
ამიტომ ყველას მოუწოდებ ჩვენ გავერთიანდეთ ერთი ლოზუნგი. ეს არის აღდგეს საქართველოში კანონიერი ლეგიტიმური ხელისუფლება. ეხლა მაგსენდება, თქვენ იცით ალბათ ზვიად გამსახურდიას დროს იყო აბაკელია პროკურორი. და ბატონი გიორგის და სხვას აქ მონაპოლი ჩემთვის ბატონმა აბაკელიამ როგორ უთხრა 20 პროკურორი როგორ შეუვარდა ავტომატით. რო გადამდგარიყო და თქვენ წარმოიდგინეთ ის პროკურატურა დღეს ვინ არ იციებს ზვიად გამსახურდიას საქმეს. პროკურატურა ვის ხელშია დღეს კომპრომატები? პროკურატურის ხელში. ვინ ათამაშებს ამ თოჭინებს? რა თქმა უნდა ის კორუმპირებული პროკურატურა. ამიტომ ჩვენი ბრძოლა არის სამართლიანი და ჩვენ გავიმარჯვებთ. მოსწონს ეს ვინმეს თუ არ მოსწონს, დღეს თუ ხვალ მაინც ეს ასე იქნება. უბრალოდ თქვენ ეს ვითომ პოზიცია, ოპოზიცია ძალიან ბევრს ის დაღურის, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც იქამდები ხვალ. გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. გაუმარჯოს. მადლობთ ბატონო ვესარიონ. ესე იგი, მეგობრებო, აი ტრაგედია ის არის, რომ აქ რამოდენიმე კაცი აქვს ბატონი გურამი და რამოდენიმე კაცი იჩეს, ასე ვთქვათ, მიიღეს ეს თავდასხმა 24 ჯეკებს და დაამატო ამათა ჩვენ საქართველო მიიყოფა კაცო. ის არის უბედურება, რომ არ ესე იგი ასე ფორმალობა თუ ასეთი გუციობა თუ ასე შემდეგ ასე ჩვენ ვერ გაიმარჯვეთ, ადრევე ჩვენთან დაიქნებით თუ უზენაესი საბჭოს ერთად არ დავდგებით. კონსტიტუციური ხელისუფლება არ იყოს თავისითვას და ერთი და ორი კაცი თუმცა პრეზიდენტმა ზვიად გამსახურდია ბრძანა, რომ ერთი კაცი თუ დარჩეს ნორმალურ და პატიოსანი, ის ყველა ლეგიტიმაციაც გადაწვეს, მეგობრებო. ოდა აქედან გამდინარე, აი მათ აქ დგას ის მოქალაქეები, ვინც მამისა 26 მაისს და ასე ვთქვათ 28 ოქტომბერს ადამიანებს და ის ადამიანები იცავენ ამას და აქედან გამდინარე ჩვენ სამაჩაბლოც აფხაზეთ უნდა დაგეკარგა ბატონებო. და ახლა თუ ზოგიერთ ერთმანეთია არ ეპიტრეებათ, მაგრამ ეს არაფერს ეს იცი რა არის, ჩვენ უნდა დავდგეთ ერის წინაშე და ჩვენ უნდა დავდგეთ მედიცინაშე. კიდევ ერთი, ჩვენ ვაფხილოთ ყველანი ესენი მეგობრებო და ვინც დღეს პასიურობს, ვინც დღეს არ იმაღლებს, მას არ იმაღლებს უკანონობის ვნელების წინააღმდეგ, ვინც არ მოიცნობს პუტჩისტების გასამართლებას და კალახეზის აკენას, ის არაფერ ის კვლავ ამათ თამაშ თამაშებს, ასე ვთქვათ მეგობრებო. ამიტომ ჩვენ უნდა იყოთ ერთიანი პრინციპების იკვლივ, ჩვენ არა დაემოჩნოთ ამ პუტჩისტურ ეშილეს მეგობრებო. აქ კაგათი თქვაქ არ არის პიონებებზე ლაპარაკი, იმისტი ამისტია, ეს არ არის პატარჩებო. საქართველო დათრუნდება, საქართველო მეგობრებო. ამიტომ კონსტიტუციის ხელისუფლება უნდა დადგეს ერთად და ერთად და ქართველერი გამოყება მას აუცილებლივ. ქართველერში ამოქტარა ზვიად გამსახურდია და მისი იდეები და მისი საქმენი ეს ამიკლავენ, ეს ბოდიში და ეს მაკურთები. აიქბარ ხომენი. აიქბარ ხომენი. მეგობრებო, შეგეთ მომბაცოთ. აფხაზეთიდან დემტოვტო აფხაზეთის კიდრი დავიჩონია. მოგემარჯვებით მამულიშვილო. ქართველებო. მადიდებლებო. აი აქ სადაც დღეს ჩვენ გვევართ ეს წმინდათა წმინდა ადგილი გახლავთ. ეს არის ქართული მიწის ერთ-ერთი უწმინდესი ადგილი. სწორედ აი აქ
აი ამ მოედანზე დაიღვარა სისხლი 99 წლის 9 აპრილს. ეს იყო დასაწყისი იმ დიდი ბრძოლისა, რომელიც ბრძოლასაც სათავეში ედგნენ ღირსეული წინვალე ქართველი მამულიშვილები. ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა. დღეს 22 დეკემბერია, მეგობრებო. სწორედ აი ამ ადგილას, აი ამ შენობას, სადაც კანონიერი ხელისუფლება საქართველოს ღირსეულ დიდარ მომავალს ჭედდა, მან ქურთებმა, სამშობლოს მოღალატეებმა ცეცხლი გაუხსნეს. პირველი სროლა სწორედ ამ შენობის მიმართულებით, აი იმ ქაშმეტის ეკლესიიდან მოხდა. ესეც არ უნდა დავივიწყოთ ჩვენ. დაესროდნენ ღირსეული პრეზიდენტის ადგილსამყოფელს, ღირსეული კანონიერი ხელისუფლების ადგილსამყოფელს. დააბოყოლებული 1992 წლის 22 დეკემბრიდან საქართველო ვერ დალაგდა. ვერ დალაგდა იმიტომ, რომ მოხდა პუტჩი და კანონიერი ხელისუფლება გაძევებული იქნა მშობლიური სამშობლოდან. და დღემდე, მეგობრებო, უკანონო ხელისუფლება, უკანონო სისტემა მოგინობს სრულიად საქართველოში. ჩვენი მთავარი ამოცანა, ეროვნული ადამიანების მთავარი ამოცანა, რომ კვლავინდებურად საქართველოში აღსდგეს კონსტიტუციური, კანონიერი, ეროვნული, მართლმადიდებლური ხელისუფლება. სწორედ ისეთი ხელისუფლება, რომელი ხელისუფლებაც გააკეთებს ყველაფერს, დაიბრუნებს დაკარგულ, გაყიდულ მიწათხოვს აი ამ უკანონო ხელისუფლების მიერ. დიახ, უკანონო ხელისუფლებამ გაყიდა საქართველოს მიწათხოვი, გაყიდა საქართველოს კუთხეები. გაყიდულია თავად სულიც. გაყიდულია თავად სულიც და წარმოიდგინეთ, თითოეული უკანონო ხელისუფლების წარმომადგენელი იცვლებიან ესენი, მაგრამ სისტემა არ იცვლება, მეგობრებო. სისტემა რჩება ბანდიტური, სისტემა რჩება ყაჩაღური, სისტემა რჩება ანტიმართლმადიდებლური და სისტემა რჩება ანტიეროვნული. ანტიეროვნული სისტემა საქართველოში დღემდე. სანამ საქართველოში არ აღსდგება კანონიერი ხელისუფლება, სანამ სრულიად საქართველოში არ აღსდგება ლეგიტიმური, ეროვნული, მართლმადიდებლური ხელისუფლება, საქართველოში სიწყნარე კი არა, სიმშვიდე აღარ იქნება, მეგობრებო. სიმშვიდე აღარ იქნება. ამათი დანიშნული არჩევნები ყველა უკანონოა. ეს თავის დროზე საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტმა ბატონ მასვიან გამსახურდიამ გვითხრა, რომ გუნდის მიერ დანიშნული ყველა არჩევნები უკანონოა და არავითარ შემთხვევაში არ უნდა მივიღოთ მათ მიერ დანიშნულ არჩევნებში მონაწილეობა. სრული ბაიკოტი! დიახ, სრული ბაიკოტი! უკანონო ხელისუფლების, ანუ ხუნტის მიერ დანიშნულ ნებისმიერ არჩევნებს, მამულიშვილო. დიდება ქართველ ერს, დიდება უფალს, დიდება მართლმადიდებლობას. ქართველო ერო, შეერთდი ერთმუშტის ქვეშ, აი ამ ღირსეული სამფეროვანი დროშის ქვეშ,
და გავაკეთოთ ის, რაც საუცილებელია მალინდელი ერთიანი საქართველოს საქმნელად. მას საქართველოს რესპუბლიკაში კანონიერი ხელისუფლების აღდგენას. გაუბარ! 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 სრულიად საქართველოს ნიკოპსიიდან დარუბანდამდე. გაუბარ! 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 ფარავდეთ უფალი. მეგობრებო, სიტყვით მოგმოთავთ. დუშა გაცი იქ, დუშა. სიტყვით მოგმოთავთ. კონსტიტუციური ხელისუფლების წარმომადგენელი, ისეული წარმომადგენელი, მატერიალური რესურსებისა და ეკონომიკის მინისტრი, ბატონი იგორ ჩხეიძე. გამარჯობათ. მეგობრებო, დღეს საინტერესო დღე არის, 22 დეკემბერია. 22 დეკემბერი. ოი, გენაცო. 22 დეკემბერია. საინტერესო დღე არის. გაუგებრობის ერთგვარი და ამ დღის ძრახვების. მეგობრებო, ზვიად გამსახურდიამ 1000 წლეული საქმე გააკეთა. საქართველო დამოუკიდებელი გახადა. თავისუფალი და ქართველ ხალხთან ერთად თავისუფლება მოუტანა ბოროტების იმპერიის ხალხს. იმიტომ რომ ისი რეფერენდუმით დაინგრა ბოროტების იმპერია ფაქტიურად. ამიტომ საქართველოსთვის თავისუფლება მოიტანა და ბოროტების იმპერიის ხალხისთვის თავისუფლება. იმიტომ რომ მარქსისტული რეჟიმის დროს 60 მილიონი დაიხოცა ბოროტების იმპერიაში საცოდავი ხალხი. აქედან გამომდინარე მოხდა სასწაული. საქართველო გახდა თავისუფალი. იმის მერე წლების განმავლობაში და საუკუნების განმავლობაში იყო დაპყრობილი. სვისი კანონი კანონობდა ჩვენთან. 1801 წლიდან რუსული კანონი, მანამდე ოსმალური, თურქული, მანამდე სპარსული, მანამდე არაბული, ბაღდადის ხალიფატები და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ. ამიტომ დამოუკიდებელ თავისუფალ ცხოვრებას არ ვიყავით მიჩეულები. ხო და უცებ გამსახურდიამ ზვიადიმ თავისუფლება მოგვიტანა. კაპიტოლიუმზე ყველაზე დიდ ქვეყანაში, მსოფლიოსი. სამჯერ აიწია დროშა ზვიად გამსახურდიას სადღეგრძელებლად. სასწაული მოხდა, მაგრამ საქართველომ ქვეყანა მიჩვეული სხვისი კანონებით ცხოვრებას, ერთმანეთს პატარა ვერ გაუგო. პირველი პრეზიდენტი სამეგრელოში გარდაიცვალა. მეორე პრეზიდენტი თავის სახლშია ჩარჭობილი. ორჯერ აფეთქებულია იგივე მეორე პრეზიდენტი, ხან თავის სამსახურში, ხან გზაზე. მესამე პრეზიდენტი გაკეთებულია და სროგზია გაშვებული, ანუ პასუხისგებლობაზე, ანუ დაჭერილია. მეოთხე პრეზიდენტი მოკლედ ჩამოართვეს უფლება დაცვის და დუშეთში არის მოწყობილი. მეხუთე პრეზიდენტი ქალი, ლანძღვის მეტი არაფერი არ ხვდება მას. ამ დროს ტრაგიკული ოჯახის წევრია. დედამისი სტამბოლში დაიბადა, საქართველოდან გამოაძევეს. აქედან გამომდინარე, ნახე რა დღეში ვართ. ერთმანეთის დატაკებაში ვართ. იმიტომ რომ მიჩვეულები არ ვართ პასუხისგებლობას, კანონიერებას, ღირსებას, ოჯახის პატრონობას, ანუ საქართველოს პატრონობას. ამიტომ არის ერთმანეთს რომ ვეტაკებით, როგორც მონები. მონა მონას რომ ლანძღავს, უფროსისგან მეტ ფულს მიიღებს. აქედან გამომდინარე 22 დღე, 22 რიცხვი, 22 სასწაული მართლა დღე. უნდა ჩვენ
აღვიქვათ ეს ყველაფერი და მე 3000 წლეული გველოდება. მეკვლეობა უნდა იგისროს ერმა. მეკვლეობა მე 3000 წლეულის, რომელშიც რა იქნება, იცი? გაყავი და იბატონეს წესი აღარ იმოქმედებს. ჩვენ გურია საქართველოს სიმები ვარ სათითაო ჩვენა და სიმები სხვადასხვა ხმაზე არ უნდა მღეროდეს. ერთ ხმაზე უნდა მღეროდეს. როგორია შეთქაცა გამოდის და სხვადასხვა ხმებს რო უბერავენ. ამიტომ საქართველო არის სასწაული ქვეყანა, ჰარმონიული, გენეტიკურად გამართული შუმერებიდან მოდივართ და ყველაფრით სამახო. კავკასიური რასა დაარქვეს მთელ მსოფლიოს თეთკანიანებს და კავკასია და საქართველო ერთი მაგის სათავეა. აქედან გამომდინარე, გაუგოთ ერთმანეთს, დაუპირისპირდეთ მტერს, იმიტომ რომ სამგრევში ვზივართ და 1801 წელს საქართველო იყო მონარქია, საქართველო იყო 159000 კვადრატული კილომეტრი, დღეს 46 ვართ. აღარ არის გელენჯიკი ჩვენი. გელენჯიკი რა არის? ჰალენჯიხა. ჩალენჯიხა. ტუაბსე აღარ არის ჩვენი. ვიდრე ტუაბზუა. სოჭი იმერეთის დაბლობია და მდინარე სოჭია. დაოგლარჯეთ იწაღებული და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩვენ არ გჭირდება არავის იწაღება. ჩვენ გჭირდება სულიერება, ღირსება და საქართველოს გამარჯვება. ერთმანეთის რწმევას, პანგურებს, მონურ მდგომარეობაში თავი უნდა გავანებოთ. ერთიან საქართველოს გაუმარჯოს და გაუმარჯოს საოცარი ზვიად გამსახურდია გამათავისუფლებელის სიტყვას, წინასწარ მეტყველის. ესე იგი ზვიადმა თქვა, საქართველოს გზა ქრისტეს გზაა, გზა ჯვარცმისა და გარდაუვალი აღდგომის და დღეიდან იწყება საქართველოს აღდგომა. მომიგოცავს! მადლობთ ბატონ იგორს. ბატონმა იგორმა პრეზიდენტებს რო დაასახელა ბრალებშის, ბრალებში დეპრეზიდენტებზე ლაპარაკი, დეფაქტო პრეზიდენტებზე, საქართველოს ერთი პრეზიდენტი ყავდა ლეგიტიმური და ყავს, ზიად განსახოდია, სხვაესენიანია, თვითმარქვია, ეს ძალაუფლებაში იარაღით მოსული ეგ ეწოდა პრეზიდენტები. აი ეს იგვის რომ ბატონმა იგორმა ჩემი ღრმა წვერით. ბატონებო და კალბატონებო, ახლა სიტყვას გადავწევ ეროვნული მოძრაობის მხარდამჭერს სვანეთიდან კალბატონ მანანას აღლიანს. კალბატონ მანანასთან ერთად მე გახდით უდონეცის საწინააღმდეგო აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი და იმ დღიდან ჩვენ ვივჯით საქართველოს ეკოლოგიისთვის, ტერიტორიული მთლიანობისთვის და თხოვ კალბატონ მანანას. უღრესი მადლობა. მოგესალმები ძვირფასო მეკობრებო. 28 წლის წინ, 22 დეკემბერს ბუხანათურა დასრულეს სრულიად საქართველოს. აი ამ ადგილას, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, ვერ აღწევდა ვერცერთი ქართული სულით და გულით შეწრული ადამიანის არსებობა. ჩაკეტილი ჰქონდათ აქაურობა საქართველოს მტრებს, დაუძინებელ მტრებს. ამიტომ მოხდა ის, რაც მოხდა. იმის შემდეგ 28 წელია საქართველო მიდის უკუღმა გზით, არ მიდის წინ, მიდის უკან, მაგრამ იმ დიდ მონაპოვარს, რომელიც მოიპოვა სულმნათმა ზვიად გამსახურდიამ საქართველოს დამოუკიდებლობით, ვერაფერს ვერ უშვებიან და ვერც უზამენ. იმიტომ რომ ეს არის ისტორიული, საუკუნოობრივი მონაპოვარი. დიდება ზვიად გამსახურდიას, დიდება მის მონაპოვარს და დიდება იმ სა
სამართლიანი. სამართლიანობა იზეიმებს. ამიტომ ყველა ვინც კი სანკრებიდან ვიბრძვით, ვინც კი ვერ უბედავთ, ხმამ ახლა გამოვიდეთ და ჩვენი პოზიცია დავაფიქსიროთ. დადგათ, რომ იქ უხოს კიდევ ერთხელ ჩვენმა ქვეყანამ. დადგათ, რომ საქართველო გავიდეს უფრო დიდ ასპარესზე. არ უბრძოლიათ ჩვენს ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის თავკაცებს, ეროვნულ გმირებს, იმისთვის, რომ დღეს ბორნის პოზიციაში ვიმყოფებოდეთ. ჩვენ ვართ მრავალსაუკუნოვანი ამაღლებული დიდი კულტურის მქონე ერი და ეს გააღვიძეს ჩვენში. ეს გააღვიძეს, რომელსაც ვერაფერს ვერ უშვებიან. ამიტომ ყველას მოუწოდებ, დადგეს საქართველოს სადარაჯოზე. დადგეს ისე ხალხ მრავლობით, როგორი მიტინგებიც აკეთხნებოდა ჩვენი დამოუკიდებლობის დღეებს. საქართველოს მიერ ჩატარებული რეფერენდუმი ერთი უშველებელი ლახვარია იმ დიდი იმპერიის გულში, რომელსაც მოაყოლა ეს საშინელება. პირველი ტყვია, საიდანაც ლოცვა და მატლი უნდა მოდიოდეს, აი იქიდან გავარდა. ეს ადგილია დასასუფთავებელი და ყველაფერს ეშველება. როცა წყალი მღრიე მოდის, ნაკადულს სათავე უნდა დაუსუფთავო, რომ ანკარა წყალი მიიღო. ამიტომ ქართველებო, დროა კიდევ გამოხვიწების, სიფხიზლის და საქართველოს ღირსეული ქვეყნების სიაში ჩაწერისა. უღრმესი მადლობა, ვინც აქ ბრძანდებით. თქვენ საქართველოს მიუძღვენით მთელი თქვენი არსებობა, თქვენი სიცოცხლე, თქვენი ოჯახები და დღესაც აქ დგახართ. უღრმესი მადლობა თქვენ. თქვენ აღვიძებთ კიდევ და კიდევ ქართველებში აი სიტის და ნამუს, რომელიც მიძინებულია. მადლობთ ყურადღებისთვის. კალვადონმა მანანამ ერთი სიტყვა თქვა ქაშვეთთან დაკავშირებით. ზუსტად არ მახსოვს 96 წელს თუ 95-ში აქ შევიდა ერთი კალვადონი პატარა გოგო, 16-17 წლის სვანი გოგო, მრავალშვილიანი და 10 წლიანი სვანის გოგო. ჩავარდა ექსტაზში, დავარდა ძირს იატაკზე და ვერაფრით ვერ აიყვანა ვერც ერთმა ხალხმა. ათმა კაცმა ვერ აწია, ისე დამძიმდა ეს გოგო. ახო სატანამ დაიბუდაო ამ ეკლესიაშიო. თქვენო ახო მიმართა მძლებს, კანონიერი ხელისუფლების წინააღმდეგ იბრძოლია თუნდა, მაგრამ აზრზე არ იყო, ხელი ვერ მოგიდეს. მერე მოვიდა ვახტანგ გროდიას ძმა და სასაული მოხდა ამ კაცმა, როგორც კი ხელი შეახო ეს გოგონას, ტრანსიდან გამოვიდა და გადაეხვია ამ კაცს. აი ასეა ბატონებო, საქართველოს შავმა სამღვდელოებამ, მე ასე ვითხოვდი მაშინდელმა, არა ანაფორის მიხედვით, არამედ სულიერად ჩავწითელმა, დიდი როლი ითამაშა საქართველოს დამხობაში, კანონიერი ხელისუფლების და კონსტიტუციური ხელისუფლების დამხობაში. ახლა სიტყვას გადავცემთ აფხაზეთიდან ბატონ დიმიტრი უმანაძეს. მოგესალმებით მეგობრებო. 22 დეკემბერი 28 წლის უკანდელი მოვლენები მაშინაც აქ აი ამ მოედანზე ვითარდებოდა. პირდაპირ იყო შეთქმულება საქართველოს წინააღმდეგ, მაგრამ ერთ რამეს მინდა პასუხი გაუსვა. ვინც წერს საქართველოს მომავალ ისტორიას, ვისაც საქმე აქვს ახალგაზრდობასთან და უნდა გადასცეს პირუთვნელი ისტორია ახალგაზრდობას, უნდა თქვას სიმართლე, რომ ბევრი ისტორიკოსი, ბევრი ვინც დღეს შეხება აქვს ახალგაზრდობასთან, აი ამ მოვლენებს
28 წლის უკან დაწყებულ აქ 22 დეკემბერს დაწყებულ საქართველოს კანონიერი ხელისუფლების წინააღმდეგ შეთქმულებას სამოქალაქო ომად აცხადებს, რაც აბსოლუტურად არასწორია. სამოქალაქო ომი საქართველოს ისტორიას არ ახსოვს. არავითარი სამოქალაქო ომი არ იყო ეს. ეს იყო რუსული კომუნისტური რევანში დაწყება საქართველოს დამოუკიდებელი კანონიერი ხელისუფლების წინააღმდეგ. და ნაივ ისტორიკოსებს მინდა მივმართო, როცა იღებთ კალამს ხელში, კარგად უნდა დაფიქრდეთ, რომ მომავალს მომავალმა თაობებმა იცოდეთ პირუტყვი ისტორია. არავითარი სამოქალაქო ომი, ამით უნდათ გაამართლოთ ის ადამიანები, ვინც აქ იარაღით და ნარკოტიკებით გაბრუებულები კანონიერი ხელისუფლების წინააღმდეგ იბრძოდნენ. ამ 22 დეკემბერმა დაუდო საფუძველი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის რღვევას. სწორედ აქ, როდესაც პირველი წყვილი გავარდა, აი მაგ დღეს დაიწყო ომი აფხაზეთში და იმ დღიდან დაიწყო აფხაზეთის ჩამოსილება საქართველოსაგან. იგივე სამაჩაბლოს რეგიონის. ასე რომ, ისტორიკოსებმა და იმ ხალხმა მისი მოვალეობასა მომოთაობას გადასცეს პირუთვნელი და სამართლიანი ისტორია, კარგად დაფიქრდნენ რას წერთ და რას ეუბნებით მომოთაობას. აქ ბევრი ითქვა იმ ამბებზე, რაც ხდებოდა იმ დღებში, რაც ამ თუ რამოდენიმე ადამიანი, ათასობით ადამიანი იქნა შეწირული კანონიერი ხელისუფლების ადგილს. მაგრამ უნდა იცოდეთ, მე მივმართავ საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს დეპუტატებს, იმ ხალხს, რომლებიც წარმოადგენენ დღეივორეთ საქართველოს კანონიერ ხელისუფლებას, უზენაეს საბჭოს. მე მათ მივმართავ, რომ უნდა შეიკრიბოთ და აუცილებლად უნდა ჩაატაროთ სესია და თქვენი თავი უნდა გამოაცხადოთ ამ ქვეყანაში აღდგენილად. არ შეიძლება უზენაეს საბჭოს დეპუტატები ზოგი მიხეილ სააკაშვილის ბანაკში დაატყდეს და ზოგი ბიძინა ივანიშვილის ბანაკში. აი ესა ძალიან ცუდი და ვინც ამას აკეთებს, კარგად დაფიქრდით თუ რა სტატუსის მატარებლები ხართ თქვენ. ლუდმასა მეგობრებო, მე ბჯერავს რა ალბათ ხედი ბრძოლი და ეს ბრძოლა გაგრძელდება მანამ, სანამ არ აღდგება სამართლიანობა, სანამ არ აღდგება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და საქართველო აუცილებლად გაიმარჯვებს. მადლობთ. ოცდაორ დეკემბერს ოთხმოცდათერთმეტის ოცდა რამდენიმე საათის და წუთის შემდეგ ომი გააგრძელა ბუნებაში არაღიარებული სახელმწიფოს რფ-ს პირველმა პრეზიდენტმა ამხანაგმა ელცინმა. ეს განმეორება იმ ვერაგობის, რაც კაიზერის გერმანიამ დააწმევინა პროლეტარ ბროდია და ულიანოვ ლენინს კომუნისტური ომის სიტყვებით: და здравствует мировая социалистическая революция. ამას საშინელება მოყვა პლანეტის მასშტაბით. ლენინისა და ატატურკის ბანდებმა 21 წელს თებერვალ მარტში მოსპეს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. დაანაკუწეს, დაანაწევრეს და მოკავშირეებმა მიიტაცეს ტერიტორიები სსრ აზერბაიჯანმა, სსრ სომხეთმა, თურქეთმა მესამედი,
და თავისთავად რუსეთის ფედერაციამ დიდი უნუფა. ყველაზე ტრაგიკული გახლავთ ის, რომ ცნობიერება დაქვეითებული ქართველები ქართველობისგან სრულიად განკვეთილნი მოუძღოდნენ სწორედ ამ ომს. 21-ე საუკუნე. ხოლო 22 დეკემბერს რუსთაველი ვიზე ჩამოწყრიდნენ კვლელები ქართველი ერის გენოციდის მეტროშეების. თუ ქართველები. ია, ვის შეიარაღა, რა თქმა უნდა, მოსკოვმა. შევარდაძემ და მისმა ბანდამ და შეიქმნა დე ფაქტო კვარტეტი. შევარდაძე, სიგუა, ტიტოვანი და ასე შემდეგ. საქართველო დღეს ტრაგიკულ მდგომარეობაშია. არის თუ არა გამოსავალი? მე 50 წელია ზვიადის და მერამის ხელმძღვანელობით და კიდევ ჩემი მასწავლებლების ხელმძღვანელობით მუშაობ ამ საკითხზე და გავფეთავ და განმარტავ ქართველობას თქვენს წინაშე, რა არის ის. ქართველობა იბერიელობის განხორციელებაა ცისცეს და შესაბამისად ქრისტესგან განუკეთებს, ვინც განაგებს ნებისმიერის ფიზიკურ გონებრივ სულიერ ზღვრებს. იბერიულ კავკასიური რასა დღეს ყველაზე დაბალი რიცხვით მილიარდი ვარ. ხო. და რა თქმა უნდა, მილიარდიანი რასის დაჩოქება ადვილი არ გახლავთ და ამ მილიარდიანი რასის თავში დგავართ წარმართულ ქართულენოვანი ქართველები. სწორედ ესენა უნდა იქნეს აღდგენილი. უპირველეს ყოვლისა, დაწონებული და შეგინებული ენა. და ბევრს თავს ნუსებს ნურავინ, ვინც არ იცის წარმართული ქართული ენა. ის შორს არის ქართველობისაგან. მადლობთ მოსმენისა. ბატონებო და ბატონებო. ნება მომეცით. გავიხსენო ის პერიპეტიები, რომელიც ზუსტად 28 წელს წინათ მოხდა. აი აქ მაიმუნი. ქვეყანა მაშინ მიიღო სამოქალაქო ომი და ამ სამოქალაქო ომმა, რომელსაც რუსეთის საოკუპაციო ჯარების დახმარებით მაშინდელმა ეგრეთ წოდებულმა ვითომდა დიდმა ქართველებმა ჩაიდინეს. დღეს მათი სახელი ტროლებია. ქართველი ტროლები, რომლებმაც მიწასთან გაასწორეს მთელი სისტემა ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობისა და დღესაც მზად არიან ჩაიდინონ იგივე დანაშაული. მე მიმაჩნია, რომ ქართველმა ხალხმა ერთხელ და სამუდამოდ უნდა გამონახოს თავისი ძალა, ენერგია, რათა კიდევ ერთხელ დაამტკიცოს, რომ მას უნდა თავისუფლება, რომ მას უნდა დამოუკიდებლობა და რომ ის არის მზად ამ ყველაფერისათვის. მას სჭირდება ერთიანი, მთლიანი, ქართული სახელმწიფო, ნამდვილი, დიდი სახელმწიფო, როგორიც იყო თავის დროზე ათეული და ასეული წლების წინ. მე მინდა გავიხსენო აი აქ გავარდნილი პირველი ტყვიის ხმა, ტყვიისა, რომელმაც თავის დროზე გააკეთა ის, რომ ერთხელ და სამუდამოდ კანონიერი ხელისუფლება გაძევებული იქნა ამ მოღალატე ქართველებისა და რუსეთის საიმპერიო ჯარების მიერ. ის პირველი ხმა იმ გასროლი ტყვისა დღესაც მიდგას ყურებში. დღესაც განვიცდიმი ამ ყველაფერს და მე მინდოდა მაგალითად დღეს რომ აქ ყოფილიყო უამრავი ქართველი, რომელიც გააპროტესტებდა და დღევანდელ ხელისუფლებას მისცემდა მიმართულებას, რომ აღარ გაიმეოროს და არ ჩაიდინოს ის, რაც ჩაიდინეს მაშინ შევარდნაძემ და ალტინმა, ბიფაევმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მინდა ერთხელ და სამუდამოდ ხოლო ყველას, რომ დღევანდელ დღეს წელიწადში ერთხელ მთლიანად მთელი საქართველო უნდა მოვიდეს აქ, ვისაც მაშკაცობა გააჩნია, ვისაც გულისკივა თავისი ქვეყნისა და სამშობლოსათვის, ვინც მზად არის კიდევ ერთხელ თავი გადაზდოს ამ ყველაფრისათვის და
შექმნას ერთიანი მთლიანი ქართული სახელმწიფო. მადლობთ ყურადღებისთვის. ბატონებო და ქალბატონებო, აქ რამდენიმე ჩემი კოლეგა ჯანდებოდა და გამოსვლისაგან თავი შეიკავეს, რომ ასე ვთქვათ, ხალხი არის ცოტა. უნდა შევახსენო ჩვენს ძირფას კოლეგებს, დეპუტატებს, რომ დღეს როცა ინტერნეტის სამყარო დგას და აქ რამდენიმე კამერა იწევს და ბატონი ფესარიონ მიქავა იწევს, აქ არ არსებობს მცირე და ცოტა ხალხი. ეს დაიდება ინტერნეტში და სრულიად საქართველო ნახავს, ამიტომ აქ უნდა გამოვიდეთ და ვთქვათ ჩვენი სათქმელი. ეს არ არის ასე ვთქვათ მცირე აუდიტორია, ჩვენი აუდიტორია ამ ინტერნეტის მეშვეობით არის მთელი საქართველო, ბატონებო, და ეს საკვედური რომ ცოტა ხალხია, ჩვენ არ გვეხება და მაგის სულაც არ გვეშინია. ახლა სიტყვას გადავრჩებ ბატონ მაიზერ გელოვანს, სვან კაც, რომელიც ჩვენს ეროვნულ გვარდიაში იბრძოდა, კიდოვანთან კი არ გაყვარებს, ვერ გამსახურდია, გვერდით იდგა ბოლომდე და ღირსეული კაცია და მივესალმოთ. გისალმებით ყველას. ვთქვათ, გაცხადებია ჩემთვის დღევანდელი დღე. ეს ადგილი 22 დეკემბერი. დღევანდელ დღეს დაიწყო 1991 წელს 22 დეკემბერს საქართველოს ეროვნული ხელისუფლების დამხობის დასაწყისი, რომელიც მოახდინეს უცხო ძალებმა, უცხო ძალების მიერ დაქირებულმა აგენტებმა და მოღალატებმა. მე როგორც ეროვნული გვარდიის ოფიცერი, პირველი გვარდიელი, აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ომების მონაწილე, პოლკოვნიკი, ვამბობ, რომ ეს იყო ერის სირცხვილი, რაც მოხდა, რაც დაიწყო 22 დეკემბერს, რაც დასრულდა 6 იანვარს 92 წლის 6 იანვარს. სამწუხაროდ აი ამ სიტუაციას მოყვა სამაჩაბლო დაკარგვა, მოყვა აფხაზეთის დაკარგვა და დღემდე კიდევ არაფერი საუკეთესო სიტუაცია არ არის უარესობის კედლის. მე პირადად მეამაყება, რომ ვარ პირველი გვარდიელი. იბრძოდი პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას გვერდით. ფიცდავდე ეროვნულ სტადიონზე 1991 წლის 26 მაისს, რომ ემსახურებოდი საქართველოს და სისხლის ბრძოდი ქვეყნის შენარჩუნებისა და დამოუკიდებლობისათვის, იმას მე ვასრულებდი და ყოველთვის ვასრულებდი. მე გული ვთქვა, რომ დღეს არ არის გამოძიებული, ზვიადემ გამსახურდია ყველობა. და პლუს კიდევ ისაც მოხდა ამ დღეებში, მისი შვილის სამწყნეს ამბავი, ეს უნდა იყოს გამოძიებული აუცილებლად და ყველა უნდა იყოს დაჭრილი, როგორც საჭიროა ისე, მთელი სიმკაცრით. მეგობრებო, რაც ცოტნე განსახუდიას იმად განხორციელდა და ტერაქტი, ასე ვთქვათ, პირდაპირ ტერაქტის კვალიფიცირება არის ეს, კვალიფიცირდება არავითარი ეგეთ წოდებული კრიმინალური
არაიდანი ეგეთებული სოციალურ ფონი არ არსებობდა, ეს არსებობს იმისათვის, რომ შეგნებულად მოხდა ზიად განსახუდიას ხილის, ცოტე განსახუდიას მიმართ თავდასხმა, შეგნებულად მოხდა ის ბარბაროსული დაჩეხვა, დაჭაჭარ მოხდა, დაჭეხვაც მოხდა, დაჭეხვა მეგობრებო, აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ვაცხადებთ, რომ ჩვენ კლავ ვიტყვით ჩვენ სიტყვას და კიდევ ერთხელ ვიტყვით იმას, რომ მთელი პასუხება ამ რეჟიმს ეკისრება, ამ ჯოჯოხეთის სისტემას ეკისრება. და ორი ოდეს სიტყვით მინდა ერთ საკითხს შევეხო. რამოდენიმე ხნის უკან გაჩნდა ასეთი ინფორმაცია, თითქოს დღეს აღორძინდა მხედრიონი. ვინც ამას ამბობს, იმას მინდა ვკითხო, როდისმე მხედრიონი არისო აღორძინებული 92-ის მერე? როდისმე მხედრიონმა გაიწია გვერდზე? როდისმე დოდო გუგეშაშვილი დაისაჯა? როდისმე მხედრიონი ბანდიტები, რომელმაც გადაწვეს დარჩელი, დაისაჯა? რომელიმე მხედროიანმა პასუხი აგო სამეგრელოს გაძარცვისთვის, თუ რა? დღეს კი არ აღორძინდა, არამედ ასე ვთქვათ, გაილეგიტიმურა თავი, თორე როგორც ნაცებში, ისე ქოცებშიც ორივე მხარეს არიან მხედრიონელები. სახელები და გვარები შემიძლია გითხრათ ბატონებო, რომლებიც იყვნენ ხელისუფლებაში. უჩემოდაც კარგად იცით, თუ არ იცით და თუ ვინმე დამისვას შეკითხვას, რომელიო, ჩამოგიწიკწიკებთ ყველა სახელთა გვარს და მათ დანაშაულებებსაც დაგიდებთ. თუმცა ამ დანაშაულებებს დღეს პროკურატურა ყურადღებას არ აქცევს, თუმცა მას ეს საკითხი გამოძიებული აქვს, უდევს თაროზე და ელოდება თავის დროს, თავის ჭკუით, გამიგეთ? ამიტომ დაანებოს ყველამ თავი იმას, რომ მხედრიონი თითქოს დღეს გამოვიდა გარეთ. მხედრიონმა დააქცია ეს ქვეყანა, პროსტორეთ მხედრიონის ხელით ედუარდ ჩევარდაძემ, სააკაშვილმა და მისმა მომდევნო ხელისუფლება. ესენი ხავდა და ეყოლებათ ყოველთვის შემსრულებლებლად. სანამ არ დაიჯებიან აი ეს ბანდიტები, ვინც 22-ში დაიწყო ომი და დააქცია ეს ქვეყანა, ამას არაფერი არ ეშველება. ისრიალებთ ერთ წრეზე წინ და უკან და შემდეგი არაფერი არ იქნება. ასევე მე მინდა დღეს რატომღაც გახდა აქტუალური თემა ეკლესიის თემა და ზოგიერთი უკვე ეპისკოპოსები გახდნენ ჭალებში ოპოზიციონერი ეპისკოპოსები. ეს ხალხი ჩემო კარგებო, იარაღით იდგნენ და იარაღით იბრძოდნენ. ზოგი ჯიბგირობდა, ზოგი ყაჩახობდა, ზოგი ბანდიტობდა. მერე ესენი გახდნენ ერთ კვირაში, ერთ თვეში გახდნენ ეპისკოპოსები, რომელიც ყოველგვარი დოგმატის წინააღმდეგია. მერე დღეს ზოგიერთ ეპისკოპოსებს რატომ ისინი ებრძვიან ეკლესიას და არა პატრიარქს? პატრიარქი საბრძოლო რაღაა, უკვე რაღა დარჩა იმ ადამიანს. ესენი ებრძვიან ეკლესია, რომელიც მათ დაიდო ჯერ კიდევ პირველი საუკუნიდან სათავო საქართველოში, კერძოდ დასავლეთ საქართველოში, და ოფიციალურად მესამე საუკუნეს გახდა საქართველო მართლმადიდებელი სახელმწიფო. ასევე მინდა გავცე იმ ხალხს პასუხი, ვინც ამბობს, რომ გამოაცხადონ საქართველო მართლმადიდებელ სახელმწიფოდ. საქართველო გამოცხადდა მესამე საუკუნეში მართლმადიდებელ სახელმწიფოდ და ის არავის არ გაუუქმებია დღემდე. ერთადერთი ხელისუფლება მუნდა აღიაროს პრიორიტეტად მართლმადიდებლური სარწმუნოება. ეგ არის და ეგ დანარჩენი ყველაფერი გაკეთებულია და მზად არის ჩემო კარგებო. ამიტომ დაანებეთ თავი ხალხის მოთხოვებას და თუ თქვენ არ იცით, მაშინ ისწავლეთ, გაიგეთ და ან გასწავლით. რომ ქვეყნის უბედურება იწყება ამ პარტავლობიდან და უვიცობიდან, რომელმაც გადაჭამა ეს ქვეყანა.
უვიცებმა წაიღო ეს ქვეყანა, გაუნათლებლობამ წაიღო ეს ქვეყანა. ეს აწყობს კორუმპირებულ მთავრობას, აწყობს კორუმპირებულ სისტემას, კორუმპირებულ პროკურატურას. რამე თუ ის ადვილად მართავს მე უვიც საზოგადოებას. ეგ არის და ეგ. ასე რომ დროა უკვე ერთი ხელისუფლება იყო 9 წელიწადი, მეორე 8 წელიწადი და მიხვდით რომ თქვენი არენა არ არის საქართველო. თქვენ არ ხართ საქართველოს აღმაშენებლები, თქვენ ხართ საქართველოს დამანგრეველები. მე ერთხელ დავწერე და დღესაც გავიმეორებ. 1992 წლიდან საქართველოში ჩამოყალიბდა პოზიცია ოპოზიცია, რომელიც არის ამ ქვეყნის მტერი. და გადაიდაწილეს მათ ეს ფუნქცია. შაჰაბას არ ყოლია ოპოზიცია ქართველი სახლით. შაჰაბას ყავდა მტერი. საოკუპაციო რეჟიმის მტერი უნდა იყო და არა ოპოზიცია. ჩემო კარგებო, მადლობ ყურადღებისთვის. მეგობრებო, შეიძლება მომმართოთ ადამიანთა პრობლემების დამცველი ბატონი გიორგი თეზაძე, ადვოკატთა კოლეგიის წევრი. მოგესალმებით. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, ძალიან ამბედიტი დღე. ეს არის 22 დეკემბერს დაიწყო სახელმწიფო გადატრიალება პუჩი, რომელმაც დღემდე მოიქვანა ის უბედურება, ის ყოველივე პრობლემები, სახელმწიფო პრობლემები, რაც დღემდე გვაქვს. თქვენ მოგეხსენებათ, რომ რუსეთის ხელშეწყობით დაიწყო ეს პუჩი და სანამდე არ გასამართლებია და ამის ორგანიზატორები ვის დაიწყო ეს პუჩი, ვის მოქმედებდა, საქართველოს არაფერი არ ეშველება. ამიტომ მე მიმართავ ხელისუფლებას, რომ აუცილებლად დაიწყოს სამართლებრივი მათი ქმედების შესწავლა. მე მინდა გითხრათ, რომ ქართული ერი ყოველთვის იყო ერთიანი, ძლიერი, განუყოფელი და აუცილებლად დადგება ის დრო, როდესაც აღდგება ლეგიტიმური ხელისუფლება და ჩვენ რა უნდა დასახელოთ. მეგობრებო, ჩვენ ყოველ 22 დეკემბერს მინდა საზოგადოებას ვაუწყო, რომ ყოველ 22 დეკემბერს დასაკლია, რომ ათასეთო გაგახსენება და ასე შემდეგ ყოველ 22 დეკემბერს აკავათ ჩეშმარიტად კონსტიტუციური ხელისუფლების აღდგენის მოხრეები და ეროვნული განათლების მოძრაობის წარმომადგენლები და ყოველ 22 დეკემბერს და 6 იანვარს აპროტესტებთ იმას აცდება დღეს საქართველოში. მეგობრებო, და ჩვენ არავის არ მიცემთ იმის საშუალებას, არც შევანაჯისტებს, არც აკაშირებს, არც ივანაშირებს, რომ ჩვენ ეს აღარ დაიბანოთ თანიანთი თავი და შემდეგ ჩვენ მოვიცხოვთ დაუკონებლივ, გაიხსნას საქმე ჩვენი განსახუდიას თავდასხმასთან დაკავშირებით, ჩვენ მოვიცხოვთ იმას, რომ ეს არისო ეგეთებული კრიმინალური თავდასხმა, რომ ეს იყო შეგენებული ეგეთებული უცნობების მიგზავნა, ეგეთებული უცნობების, ანუ ძელი ბიჭების, რამდენი ბიჭების, ძალაში ნაცეთკა ბიჭების მიგზავნა და ეს იყო შეგენებულად არათუ თავდასხმა იყო, დაჩახვა სპეციალური, რომ კაცი დაეჩახა და განჭირულია, განჭირეს ასე ვთქვათ სასიკვდილოდ, მაგრამ ღმერთის ნებით და ცოტრეს ჯანმრთელობის ნებით ის გადაჭება და ჩეულით დაუბრუნდება და უფრო 10 მაგად და 3 მაგად და 4 მაგად უფრო თავისითვას იწყის და ამხელს ამ ბიძურ ბნელი მართველობის ოცნების ასე ვთქვათ საქმეს, საგნიროს ჭალებში. როდესაც საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ზიად განსახუდიას კვლელობარ არის გახსნილი, როდესაც მთავარი პუჩისტები ქვეყნის დამოკიდებლების იმათ არ არის აღძვრის საქმე, აქ რა მასშტაბებზე შეიძლება იყოს საუბარი, აქ რა სამართლებრივ შეიძლება იყოს საუბარი. მეგობრებო, ამიტომ აჩეთი გახმაურებული საქმე არ გაიხსნება. მეგობრებო, აჩეთი კვლელობა სანამ ძირითადი ფუნდამენტალური სამართლებრივი აღდგენილი,
საქართველოში დღეს კი არ მოხდა მასშტაბურება. საქართველოში 1918-დან კიდე მასშტაბურება გადაცილი, გადაცილია მასშტაბურება ფაქტიურად და კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ ჩვენ ერთიანი ძალისხმევით უნდა აღვადგინოთ სამართლიანობა, სამართალ მემკვიდრეობა, კონსტიტუცია და კიდევ ყველაფერს თავის სახელით დაერქმევა. ყველა ნებისმიერი მკვლელობები გახმაურებულ და შემდეგ ყველა დანაშაულებები ბუნებრივი არის გახსნის შემდეგ, როცა ნამდვილი და ჭეშმარიტი პროკურატურა იქნება. როცა კი ნამდვილი პოლიტიკური ხელისუფლება, ეროვნული ხელისუფლება იქნება, მაშინ მასშტაბურებაც თავისაცზე დადგება და ასე შემდეგ. ახლა ის თულმე ვიღაც მოსამართლე კორუპირებული და გახსნილი მოსამართლე აირჩიეს სასამართლოში, დედა უბედურა წყვილია ბატონო ჩემო. შეიძლება კაც ორმაში ჩაგდებულ კაც მოთხოვოს სისუფთავე და ისა კოსტუმი ჩაეცი და ამანათი ყავიო. აბსურდია. აქ უნდა შეიცვალოს ეს მარკიზი პოლიტიკური სისტემა, მეგობრებო. როცა თუ ვერ ჩაიქრება აქ ნორმალური ხელისუფლება, ნორმალური პოლიტიკური ნება, ბუნებრივი აქ იქნება სასამართლოს ნორმალური პროკურატურაც, პოლიციაც და ყველაფერი, ყველაფერი, მეგობრებო. ასე რომ ჩვენ მოვიცხოვთ ფუნდამენტურ ცვლილებებს, ჩვენ მოვიცხოვთ ამ ბნელი რეჟიმების გაუქმებას, მოვიცხოვთ კონსტიტუციის სამართალდამცავების აღდგენას, მეგობრებო. ესეც სიმბოლური ალბათ, როცა ცოტა განსახუნდა შაშა ამ დროს გამოაცხადა შიფშირობა იმ სამაცხოვრებელ პროკურატურასთან. ჭრისთავზე ასეთი ამბავი მოხდა. ხომ არ გონიათ ეს შემთხვევითია, მეგობრებო? არ არის ეს შემთხვევითი. ეს არის გეგმაზომი თავდასხმა. მაგრამ ვერავითარი თავდასხმები, ვერავითარი ტერორები და ტერაქტები ვერ უშლის ამ პუტინურ რეჟიმებს, მეგობრებო. ვერ უშლის. ხო, გავაგრძელოთ ჩვენ ისევ ჩვენი საუბარი, უფრო სწორედ ის საკითხი, რა საკითხიც დღეს მოსახლეობას და ახალგაზრდობას აინტერესებს. ასევე მინდა შევეხო ერთ საკითხს. დღეს გამოჩნდნენ ეგრეთ წოდებული პატრიოტები, ზოგი ეროვნული ფრონტი, ზოგი კიდე რა ვიცი, რასაც ისწრებენ ერთმანეთზე, რომლებიც არაღიარებენ რატომღაც საქართველოში 1991 წელს ჩატარებულ რეფერენდუმს და 1991 წელს გამოცხადებულ დამოუკიდებლობის აქტს. ყველა ის პირი, ყველა ის მოქალაქე, ვინც უარყოფს საქართველოში რეფერენდუმს, ის არის საქართველოს დაუძინებელი მტერი. ახლა მე მინდა გითხრათ ერთი საკითხთან დაკავშირებით. დათო, მოდი. ჩვენებში იყო სასამართლო, იცით თქვენ მეჩიტობის წინააღმდეგ, მე მეჩიტობ შეუტანეს არჩელი, იმის გამო რომ მეჩიტობმა შეურაცხყოფა მიაყენა არამარტო ეროვნულ მოძრაობას, არამედ მის სახელმწიფოებრიობას. მეჩიტობმა თქვა, რომ 9 აპრილს აქ ბანდიტები და ყაჩაღები იყვნენ და თითქოს 9 აპრილის აქცია იყო ხელისუფლებისთვის ბრძოლა. ეხლა მინდა მე რაც სასამართლოში განმაცხადე, თქვენს გითხრათ და აგიხსნა. 1999 აპრილს აქცია აქ მიდიოდა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის, დამოუკიდებლობის აღსადგენად და არანაირი სხვა მოთხოვნა აქ არ ყოფილა. გუმბარიძე გადამდგარიყო, ან რა ქვია, პატიაშვილი გადამდგარიყო და მოშულიყო ვიღაცა ჩემბერლინი. ესეთი მოთხოვნა არ ყოფილა, აქ იყო საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის მოთხოვნა, ერთადერთი მოთხოვნა. რისი კანონიერი უფლებაც ჰქონდა, იმიტომ რომ უკვე იმ წელს იქნა შეტანილი საბჭოთა კონსტიტუციაში ცვლილება, რომ საბჭოთა რესპუბლიკებს ჰქონდათ საბჭოთა კავშირიდან გასვლის უფლება. ამის მერე 1990 წლის 19 აგვისტოს, კარგად მოუსმინეთ ამას, ეს ბევრმა არ იცის,
19 აგვისტოს საბჭოთა საქართველოს უმაღლესმა საბჭოს თავმჯდომარემ ნოტარჩი თანავამ გამოაცხადა საქართველო როგორც ოკუპანტი ქვეყნის კანონმემკვიდრე. დრო დღეს გაიძახია თითქოს საქართველო არის საბჭოთა კავშირის დასთის შედეგად მიღებული სახელმწიფო. არა ბატონებო, ჯერ კიდე საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე საბჭოთა საქართველოს რესპუბლიკამ და მისმა უმაღლესმა საბჭომ თავისი თავი გამოაცხადა უკანონოდ და ის გადადგა. ამის მერე შეიქმნა დროებითი ხელისუფლება და შეიქმნა საარჩევნო შტაბი, დამოუკიდებელი საარჩევნო შტაბი, რომელმაც ჩაატარა არჩევნები არა საბჭოური, არამედ ხალხის მიერ დანიშნული არჩევნები, სადაც ბოიკო გვალმა მაგიდან თავისუფალმა საქართველომ მან 60 ხმა მოაგროვა. 60% ბოდიში ბატონო. ასე რომ დღეს სასამართლომ რომ მიიღო გადაწყვეტილება თითქოს იური მეჩითოვს არანაირი დანაშაული არ ჩაუდენია, აქ ჩანს. მაგრამ აქ არ არის იური მეჩითოვი მათ შეეჩიტათ პრეცედენტის. იმიტომ რომ იური მეჩითოვმა ერთი ჯგუფის მიზნები გაახმოვანა, რომლის მიზანია ქართველი ერის ალაგმა კავკასიის ტერიტორიიდან. ამიტომ შემთხვევით არისო მაინცდამაინც მეჩითოვი ალჯაზირამ ამ თბილისში მეჩითოვს მიადგა და მეჩითოვისგან აიღო ეს ინტერვიუ. პროსორად ბრალდება ქართველი ერის წინააღმდეგ. ასევე გამოჩნდნენ მისი მიმდევრები, რომლებიც გაიძახიან, რომ თურმე საქართველო 1921 წლიდან დღემდე არის ოკუპირებული. არა ბატონებო, საქართველო იყო ოკუპირებული 1921 წლიდან 91 წლის 9 აპრილამდე. და როდესაც ის გამოცხადდა იქ დამოუკიდებლობა, ოკუპაცია დამთავრდა. მაგრამ წელიწადნახევრის მერე, ისევ 1992 წლის 22 დეკემბერს მოხდა საქართველოს ოკუპაცია. ანექსია დამთავრდა 93 წელს, როდესაც შემოვიდა ბალტინის ჯარი. მაშინ მეტყვით, რა იყო 2008 წელს? 2008 წელს საქართველოს რუსეთმა ტერიტორია მიიტაცა. ოკუპაცია ანექსია კი არა, დღე ჩლუნგება უნდა ისწავლოთ ტერმინოლოგია. 2008 წელს რუსეთის იმპერიამ საქართველოს ტერიტორია მოსტაცა. ოკუპაცია ანექსიის დროს ტერიტორიას არ სტაცებენ, არამედ შემოდის უცხო ქვეყნის ჯარი და მას იპყრობს. მან ტერიტორია წაგვართვა ჩემო კარგებო, მაგრამ სააკაშვილს და შევარდაძის ბანდას უნდა როგორმე თავიანთი უკანონობა ამით გააპრავა. და ასეც მოიხსნა და ასეც გააკეთეს. თუმცა ეს ხალხმა არ უნდა ჩამოს და ხალხმა უნდა იცოდეს ეს. უბედურობა ესა, რომ ახალგაზრდებმა არ იციან ეს და არც უნდათ კითხვა. ცოტა უნდა წაიკითხო, გაიკითხო და მერე უნდა ამოიღო ხმა. ხო, ასე რომ ქართველებო, საქართველოში ყველაფერი არის თავის რიგზე. საქართველოს აქვს ყველაფერი, არ აქვს არანაირი ტერიტორიული ტერიტორია დაკარგული, არც გადაცემული, არანაირი დავით გარეჯის პრობლემა არ არსებობდა. ასევე იგივე დავით გარეჯის საკითხაც ორიოდე სიტყვით გეტყვით. დავით გარეჯი საბჭოთა საქართველოს დროს შედიოდა საქართველოს კულტურის სამინისტროში. შორს რომ არ წავიდა და ზვიად გამსახურდია, როდესაც მიმართა რუსეთის ჯარის სარდალს საქართველოს სახელით მიმართა და მიმართა ასევე საქართველოს კულტურის სამინისტროს, რომ ჯარი გაეყვანა დავით გარეჯის ტერიტორიიდან, რამე თუ არ ყოფილიყო ასე ვთქვათ ის პოლიგონი, რაც აზიანებდა იმ ტერიტორიას. აზერბაიჯანს ამაზე საერთოდ არც კი ხმა არ მოუღია და საერთოდ ეცინა ამ მხრივ. დღეს მისი ტერიტორია არასდროს არ ყოფილა. და რაც შეეხება უკვე
იმას, რომ აზერბაიჯანმა ასევე 1991 წლის 30 აგვისტოს აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობა. ეს იმას ნიშნავს, რომ ის აღიარა მან 1921 წლის დამოუკიდებლობის აქტის აღდგენის საფუძველზე. Просторет 21 წელს რაც იყო, ის დამოუკიდებლობა აღადგინეს, ზვიად გამსახურდია 91 წელს. აქედან გამომდინარე იურიდიულად აზერბაიჯანი ვერ იქნება ვერანაირად ტერიტორიული პრეტენზიის მქონე საქართველოსთან. უფრო მეტიც, დავით გარეჯიდან 40 კილომეტრის დიდით არის საქართველოს ტერიტორია. შეგიძლია ჩახედოთ 1921 წლის რუკას. და ეს რუკა აღიარა აზერბაიჯანის ხელისუფლება. მაშინ არ იყო ალიევის ბანდა და ალიევის ასე ვთქვათ კლანი. სხვათაშორის ისე პარადოქსია, თბილისში არის ალიევის ძეგლი, არის ალიევის ქუჩა, რომელიც წართვის ზვიად გამსახურდიას. ზვიად გამსახურდიას გამზირი, პროსორეთ სანაპირო გადააკეთეს და აქციეს ალიევის ასე ვთქვათ სანაპიროთ. ასევე არის რუსთავში დიდი ძეგლი, სადაც ალიევი როგორც ტახტევანზე ისე ზის. და ამ დროს საქართველოში არის კანონი, ასე ვთქვათ საბჭოთა სიმბოლოებზე. ალიევი რა, ვერ გავიგე, ეროვნული მოძრაობის წევრია საქართველოსი, აზერბაიჯანის ეროვნული მოძრაობის წევრია თუ რა არის? თუ ალიევი არ არის საბჭოთა გენერალი, თუ ალიევი არ არის საბჭოთა პოლიტბიუროს წევრი, თუ რაშია საქმე? და ალიევი ძეგლი რატო გიდგათ აქ? და რისთვის დადგა ეს სააკაშვილმა ალიევი ძეგლი? რა დიდი პატივისთვის? და რატო აწერია ალიევი? ვინ არის ეს ალიევი? საქართველოს გმირია თუ რას წარმოადგენს? აი საიდან იწყება ხალხ უბედურება ამ ქვეყნის? როგორ ზვიად გამსახურდია ბრძანებს და იტყვის, თუ გინდა ერი და აქციო, მას მუტანტები და მტრები უნდა უქციო გმირებას. და ჩვენთან მანამდე იქნება აი ესეთი უბედურება, სანამ ჩვენთან გმირებს არ ეხმება გმირები, ვერაფ კოსტავას ძეგლი სახებავით შეხებეს. 4 ვიდეო ადგას თავზე. დღემდე დამნაშავე არ არის გამოვლენილი. რატო ბატონებო, რატო? და ალიევი ძეგლი რატო არ შეხებეთ? ტრანსპორტი შეხებეთ? გადმოიღე, გადმოიღე, გადმოიღე. ვერმა. ვერაფკოს თავას ძეგლი, ა? დღემდე ზვიად გამსახურდია ძეგლი საქართველოში. პროსორეთ თბილისში არ ადგას. დიახ, კი ბატონო, სამეგრელოში როა? სამეგრელო არ არის თბილისი და საქართველო. საქართველოს ნაწილია სამეგრელო, ჩემი საყვარელი, ჩემი ასე ვთქვათ კუთხე, მაგრამ ის არ არის მთლიანი საქართველო. საქართველოს დედაქალაქი, ვინც მოსწონს თუ არ მოსწონს, ეს არის თბილისი და თბილისში უნდა იდგეს ზვიად გამსახურდიას ძეგლი. და არა წალენჯიხაში და ზუგდიდში და ჩხოროწყუში. კარგია იქ როდგას, რა თქმა უნდა. და ყველა საფაში და რაიონში უნდა იდგეს, მაგრამ თავარი აი აქ, აი ამ ადგილას უნდა იდგეს. აგერ სახე 9 აპრილისა დღემდე ის ქვადებს და იმ ქვაზე უკვე წაშლილია, რაც უნდა დამდგარიყო აქ. და ძეგლებს დგებენ ვისაც გინდა იმას და ვერ გამოიყო თანხა 9 აპრილის გმირებს დაუდგა ძეგლი აქ. და რაზეა საუბარი, როდესაც ბოდიში და პიტერესებს აცეკვებენ ახლა? აქამდე მიყვარეთ იმად გამოყავდა, ესენი გამიხადეს გმირებად ამ ქვეყნის. ეგ არის უბედურება ამ ქვეყნის, როდესაც ქვეყანაში მამათ მავლების და მსგავსი მისთვის, რომ გახდა არენა, ტელევიზია, პრესა და ესენი რომ გამოდიან ჩხალებში პატრიოტული ნიშნით, როდესაც ბოკერია გახდება, რა ვიცი, რაღაც მოძრაობის კიდე რუსეთის ასე ვთქვათ საოკუპაციო წარმომადგენელი გახდება მისი წინააღმდეგი. საიდან და როგორ, კაცო? რუსი ჯარს მე მოუწოდი თუ ბოკერია აქ 22-ში იქით გაგერე მარცხენა მხარეს დღესაც მახსოვს. ზოგი იქ არა, ბიჭო, ჩემო, ზოგი იქით ხარო.
კი ერთად ვარ. ერთად რა თქმა უნდა. ერთად დაიკავა. დავით, დავით. დაკო ტრანსპარანტი დაკეცილია არ ჩანს არაფერი. თადუმაძის სურათი ურცხვი რო აწერია, კარგად უნდა ჩანდეს და რატო აწერია ურცხვი ვეტყვით მე. მეგობრებო. ქართველების ცოტანი ვართ. და ვინც წინანდეგარი ქართველობის ერთიანობისა, ის ჩვენი მტერია, დასაჯდელია, უმეტესად როდესაც ადამიანები იზიარებენ ერთსულად იმას, რომ საქართველოში მოხდა ფუჩი და უბედურობა, რომ ადამიანები იზიარებენ ეროვნულ პრინციპებს და აზრებს, ბუნებრივი აშეილება ჩვენი, ასე ვთქვათ, პრესისკზე ცეცხლის, ასე ვთქვათ, დასმა. ჩვენ გვინდა, რომ ერთიანად, ერთიანი ძალისხმევით გაერთიანდეს ერი და ბერი, და ბუნებრივი არის, რომ ერთიანი ძალისხმევით ქუცნობაში, სიმართლეში და სამართლიანობაში ჩვენ წინახოცგეთ ამ ბნელ რეჟიმებს, ამ პუჩისტურ რეჟიმებს, როგორიც არის შევანაძის, სააკაშვილის და ივანაშვილის ბანდებს. ერთიანი ძალისხმევით, მეგობრებო, უნდა აღუდგეთ ქართველებო, ერთად გუჩველა და სიმართლის გზით, მეგობრებო. სიდით მოგმართოთ, ბატონი კახაბერ კუკავა. ყველას მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს არის უმძიმესი დღე. სამწუხაროდ ისე დაატრიალდა ჩვენი ცხოვრება, რომ ახალგაზრდა თაობას აღარ სახსოვს ეს რა დღე არის და აგერ ჩვენი ჟურნალისტები, ახალგაზრდები, რომლებიც თვითონ არ მოსწრებიან, საბედნიეროდ არ მოსწრებიან ამ უბედურებას, მეკითხებოდნენ კიდევაც, რომ დღეს რა დღე არის და რატო იმართება ეს აქცია. ამ დღეს დაიწყო ყველა ის უბედურება, რომელი უბედურებას დღეს ხდება. დალადობა, კონსტიტუციის ფეხქვეშ გათელვა, ტერიტორიების დარღვევა, ქართველების გატაცება სეპარატისტული რეჟიმების მიერ, ქართველების ერთმანეთზე მიქსევა, ხვარძლი, შხამი, ეს ყველაფერი იწყება სწორედ 1992 წლის 22 დეკემბრიდან და ყველაფერი, რაც მოხდა მერე, ქართველებისაგან საქართველოს დაცლა, ტერიტორიების დაკარგვა, ეს ყველაფერი იყო ლოგიკური გაგრძელება იმისა, რაც მოხდა 1992 წლის, რაც დაიწყო 92 წლის 22 დეკემბერს. და სწორედ ამიტომაც დღემდე ცდილობს სახელმწიფო პროპაგანდისტული მანქანა, რომ როგორმე ფერფლი მიაყაროს ამ თარიღს. ჩვენ დახავთ დღეს, ყველაფერი გაშუქდება დღეს ცენტრალური არხებით, ყველანაირი წვრილმანი, სადმე რამე თუ მოხდა ავღანეთში, ბრიუსელში, მოლდავეთში, და ეს ამბავი, დღევანდელი ამბავი, ჩაივლის როგორც ერთი უმნიშვნელო შემთხვევა, რომელიც აქ რამოდენიმე ასეულმა ადამიანმა უნდა აღნიშნოს რუსთაველის გამზირზე. ეს არის დამოკიდებულება, და ის, რომ პოზიცია არაა დღევანდელ სახელმწიფოს ამ თარიღის მიმართ, ესეც პოზიცია არის და ეს არის თავისთავად ცხადია აღიარება იმისი, რომ ისინი აგრძელებენ იმ იგნორირების პოლიტიკას, რაც ერთი წუთით არ შეწყვეტილა 92 წლის 6 იანვრიდან ეროვნული მოძრაობის მიმართ. აქვე გვინდა ვთქვათ, რომ ჩვენ ბევრჯერ მოგვატყუეს, ბევრჯერ გვახსოვს ჩვენ ხელისუფლების ფორმალური ცვლილების შემდგომ დაპირება, რომ დაიწყებოდა ამ საზარელი დანაშაულის გამოძიება. აი, ქაშუეთის საზარში ვიყავ იმ ხებთან ერთად, როდესაც 2004 წლის იანვარში ახლად არჩეულმა პრეზიდენტმა სააკაშვილმა ხელი მოაწერა ქაღალდს, ეროვნული თანხმობის დეკლარაციას, თუმცა ის ქაღალდი დარჩა ქაღალდად. იგივე მოხდა 2012 წლის შემდგომ. ჩვენ წელს, ჩვენ როდესაც პრეზიდენტს 80 წელი შეუსრულდა, ნახეთ, რომ ყველა სახელმწიფო უწყებამ გაავრცელა ვისალოცი განცხადებები, ყველა მოინდომა მისი სახელის სპეკულაცია, თუმცა ამის შემდგომ საქმე წინ არ წავიდა. ჩვენ გვახსოვს აი ურცხვი რო არის სახეზე ვინც ვერ ცნობთ,
აი ეს არის შალვა თადუმაძე, რომელმაც კონსტანტინე გამსახურდია პირველად წელს გაიგო საპარლამენტო მოსხმეებზე, ვინ არის და რას წარმოადგენს. შარშან, ახსოვთ თქვენ, როდესაც ცოტნე და კონსტანტინე შიმშილობდნენ მთავარი პროკურატურის შენობაში, მათ შიმშილობა შეწყვიტეს სწორედ მას შემდეგ, რაც პარლამენტმა მიიღო კანონი და მან გააკეთა განცხადება, რომ პირად კონტროლზე აიყვანდა საქმეს, დავიდა ზუსტად ერთი წელი და ჩვენ ნახეთ ამ პირად კონტროლზე აყვანილი საქმის გამოძიების შედეგი. ერთი წუთიც არ არის, ერთი ნაბიჯით არ არის საქმე წინ წაგდებული და ცოტნე გამსახურდია ღმერთმა დაიფაროს მისი ჯანმრთელობა დღეს სიკვდილს ებრძვის ქეჩინაშვილის კლინიკაში. რადა როგორ, ეს კიდე ცალკე გაირკვევა. იგივე შემილია გითხრას არამარტო პრეზიდენტის ყველობაზე, არამედ 3 იანვარს, 2 თებერვალს, თბილისში, სამეგრელოში დახოცილი ადამიანების შესახებ. არც ერთი მათგანის საქმე გამოძიებული არ არის. არც ერთი. ყველაფერი სამწუხაროდ არის მხოლოდ პროპაგანდისათვის გამოყენებული, მაგრამ ამ ხელისუფლებისაგანაც, ისევე როგორც წინა და იმის წინა ხელისუფლებისაგანაც, ჩვენ შეურაცხყოფის, იგნორირების, უმოქმედობის მეტი არაფერი არ გვახსოვს. სულ ბოლოს, აი ამ ყოფნით თითქმის ყველა იყავით, 2019 წლის 31 მარტს ჩვენ გადავეცით ერთობლივი დეკლარაცია, წერილობითი დოკუმენტი პროკურატურას, სადაც პრაქტიკულად გამოძიებული საქმე გადავეცით მათ. სახელები ეწერა, გვარები ეწერა, მოწმეები ეწერა, თარიღები ეწერა, ადგილები ეწერა, არაფერი არ უნდა ამ საქმეს პროკურორის ერთი ხელმოწერის გარდა, მაგრამ ყველაფერი არის დარჩენილი ისევ ისე. და უფრო მეტიც, მეგობრებო, ეს აქცია უკვე დაანონსებული იყო, როდესაც მოხდა ეს საზარელი ამბავი, როდესაც ცოტნეს თავს დაესხნენ. და ისე როგორც მას, ჩვენც და ბევრ თქვენთაგანსაც გული გვიგზნობდა რაღაც საშინელების მომასწავებელს მას შემდეგ, რაც დაახლოებით ერთი თვის წინ თქვენ ახევრის წინ ჩვენ ნახეთ, როგორ გამოყარეს ისევ ხედრიონი თბილისისა და ქუთაისის ქუჩებში. ჩვენ ნახეთ ადამიანები, მაშინდელი გვარდიელები და მაშინდელი ხედრიონები დღესაც როგორც იმუქრებოდნენ, რომ ოპოზიციას არ გავატარებთ ქუჩაში, რომ ვიღაცის ოფისს დავარბევთ. და ჩვენ ხედავდით არა იმას, რომ ეს ყველაფერი შეეჩერებინა, ვისაც ეს ხელეწიფება, არამედ ჩვენ სამწუხაროდ დავინახეთ, ჩვენ სამწუხაროდ დავინახეთ, მეგობრებო, წახალისება ამ ყველაფრისა, წახეზება ამ ყველაფრისა. და სწორედ ამ აღზევებულმა კრიმინალმა მოიტანა ის საზარელი შედეგი, რაც ჩვენ ნახეთ. მე იმედი მაქვს, უფალი კიდე ერთხელ გადმოგხედავს და ცოტნე მალე გამოჯამწელდება, მაგრამ ეს ჩვენ დამშვიდების მიზეს არ გვაძლევს. და ჩვენ პირიქით, სწორედ იმის გამო, რომ მას ეხლა ამ წუთას თავისი თავის დაცვა არ შეუძლია, კიდე უფრო ხიზლად უნდა ვიყოთ. ძალიან ძიმე დღეში ვართ, მე ამ დილით ნახე ამ ხელისუფლების ოფიციალური წევრის. იცით თქვენ ეს ხშირად ტელევიზიით რო ხელხელაობს სამთავრობო ტელევიზიებზე, ვიდმე ახრახაძის პოსტი, აი ცნობილი ქუთაისელი ტიტოვანელი, რომელმაც დადო საზარელი უცმაწური გინება, კიდე ერთხელ ცოტნე გამსახურდიაზე. როდესაც ჩვენ ვისმენთ, მეგობრებო, მართველი პარტიის წევრების მხრიდან, რომ თურმე არც ერთი დაკავებული დანაშაული არ ყოფილა, რომ თურმე ისინი მოქმედებდნენ კანონიერად, აუცილებელი მოგერიების ფარგლებში. როდესაც ამას ამბობს მართველი პარტიის წარმომადგენელი, მერე ჩვენ ვახდეთ კიდე ამის პოლიტიკურ სპეკულაციას? სად არის ანდროს ხელისუფლების წარმომადგენელი? სად არის ანდროს სახელმწიფოს წარმომადგენელი? 22 დეკემბრამდე მე ბოლოს ვიტყვი, რომ აქ გახსოვთ თქვენ ყველას არაჩვეულებრივი დიდებული ადამიანი ექიმი გია აბესაძე, რომელმაც თავი დაიჭრა იმის გამო, რომ ყველაფერი მოასწავებდა იმას, რომ აქ სისხლი უნდა დაბრილიყო და ტყვია უნდა გავარდილიყო. მაგრამ სამწუხაროდ მისი ეს გმირული აქტი არ გამოდგა იმისათვის საკმარისი, რომ აი ეს სისხლი ძღვა შეეჩერებინა, ვისაც ეს ხელეწიფებოდა. დღესაც ჩვენ ხედავთ, ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ საგანგებოდ იძაბება ვითარება, არ შეიძლება იარაღიანი ხალხის, მოძალადეების, იმ ხალხის, ვისაც სისხლში აქვს ხელები გასრული, წახეზება და ქუჩაში ერთმანეთზე მიქცევა. დღესაც იგრძნობა, რომ ჰაერში ისევ ტრიალებს ძალიან საზარელი დაპირისპირების სუნი. და მე მოუწოდებ ხელისუფლებას პირველ რიგში, იმიტომ რომ რაც ხდება ქვეყანაში, ხელისუფლებას ეგების პირველ რიგში პასუხისგებლობა. შეაჩერეთ ალაგმეთ ძალადობა. ჩვენ დღეს შევიკრიბეთ არა მხოლოდ იმის გამო, რომ გამოძიებული იქნეს აი საზარელი დაშაული, რაც 29 წლის წინ, 28 წლის წინ დაიწყო, არამედ იმიტომაც, რომ ეს აღარასოდეს არ განმეორდეს. და ჩვენ მივმართავთ ხელისუფლებას 22 დეკემბერს, ისე როგორც არასდროს მნიშვნელოვანია ამ სიტყვების განმეორება, რომ ძალადობა პოლიტიკაში არის დამღუპველი,
კრიმინალის და კედრიოლის ადგილი პოლიტიკაში არ არის. ეს უნდა შევაჩეროთ და ამას ხელისუფლებამ უნდა გასცეს სათანადო პასუხი და ბოლოს რაც მინდა ყველას გთხოვოთ, ჩვენ ვხედავთ რომ ჩვენს ერთეულ აქციებს არ აქვს ხელისუფლების მხრიდან გამოხმაურება, ჩვენ ვაწყობდით კონფერენციებს და ვხედავდით რომ ხელისუფლებამ ყველა ჩვენი კონფერენცია ფეხებზე დაიკიდა, ამიტომ ჩვენ უნდა გამოვიდეთ ქუჩებში, ჩვენ უნდა გავხდეთ უფრო და უფრო მეტი, მაგრამ აუცილებელი არის რეგულარულობა, მეგობრებო. დღეს არის 22 დეკემბერი და მე თქვენ ყველას გთხოვთ, 3 იანვარს ყველა შევიკრიბოთ დიდუბის მეტროსთან, სადაც პირველად დაიყარა უკვე მშვიდობიანი მომიტინგეების სისხლი. ჩვენ არ უნდა გამოტოვოთ არცერთი თარიღი და ყოველდღიურად უნდა შევახსენოთ, მათ შორის ახალგაზრდებს, რომ ფაშიზმი უფრო საშინელი ვიდრე იყო გერმანიაში, ვიდრე იყო ჩილეში, აი უფრო ნამდვილი ფაშიზმი და უფრო საზარელი ფაშიზმი ხდებოდა ჩვენ ქვეყანაში და ეს ფაშიზმი დღემდე არათუ დაშლილი არ არის, არამედ ვხედავთ რომ სახალისებული არის და ეს ადამიანები სახელმწიფოს ფარველობით სარგებლობენ. ამიტომ ყველა დიდი მადლობა, ვინც დღევანდელი დღე არ დაივიწყეთ, კიდე ერთხელ მოვთხოვოთ ხელისუფლებას ამ საზარელი დანაშაულის გამოძიება და ყველას გთხოვთ უმორჩილესად, რომ 3 იანვარს მიუხედავად იმისა, რომ საახალწლო დღეებია, 3 იანვარს 3 საათზე ყველანი შევიკრიბოთ დიდუბის მეტროსთან, სადაც 18 წლის გივიკორ ეხვიაშვილის და სხვა უდანაშაულო ადამიანების სისხლი დაიღვარა. დიდი მადლობა. ბატონებო, ყოველან დღეს ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობა აწყობს საპროტესტო აქციებს. ყოველან დღეს და მე თამეს ვიტყვი, რომ საქართველოში სანამ იბატონებს პუჩისტული რეჟიმები, შევანაძეები, სააკაშვილებისა და ივანაშვილების ბანდები ამ ქვეყანას პერსპექტივა არ გააჩნია. და ჩვენი მოთხოვნა არის, ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის მოთხოვნა გახლავთ, რომ ამ რეჟიმების, ამ მახინჯის სისტემის დემონტაჟი და ქვეყანაში აღზრდეს კონსტიტუციური სამართლის მემკვიდრეობა. ვისაც აი ამ ვისაც იდეას, ფუნდამენტალურ იდეას არ იზიარებს, მას არაფერი საერთოდაც სამართლიანობასთან. ზიად განსაკუთრებულია თავის ასე ვთქვათ პოლიტიკურ ანდერში ჩაწერა, რომ განაგებების აღდგენა და ბოიკოტი ნებისმიერ ამათ მეკეწოდებულ არჩევნებს, მეგობრებო. და ჩვენ 22 დეკემბერი გახსენდება ყოველთვის, 22 დეკემბრიდან 6 იანვარი ეს საჯარო დღეები, ასე ვთქვათ ბნელი დღეებია საქართველოს უახლეს ისტორიაში. და სანამ ამ საკითხი არ გადაწყვება, ლეგიტიმაციის საკითხი არ გადაწყვება, სანამ სამართლებრივი აღდგენა არ გადაწყვება, ის კი არა რომ ბატონ სააკაშვილია ბნელი და ჩვენავად კარგი, არა, სულ ყველა 1992 წლის 6 იანვრიდან დღემდე ეს საკითხი უნდა გადაწყდეს, მეგობრებო. მანამდე აფეხარას მომავალი არ აქვს და ხედავთ რა გაშლია საქართველო. ისუფლებამ შეგთავაზა მომავალ არჩევნებში 50% თქვენ დახსვავთ პირდაპირ უზენაეს საბჭოში და შევხვდათ კონვენტი ჩვენი და ახალი ხელისუფლების გაერთიანება. მაშინ მათ მიიღეს ასეთი პასუხი, როგორც კი ეს მოხდება, იმ წუთას ლეგიტიმური ხდება ყველა ის ქმედებები, რაც შევარდადებდა მის სამართალ მემკვიდრე ხელისუფლებამ მათ განახორციელა საქართველოს წინააღმდეგ, მათ შორის თითონარად პრივატიზირებული უზარმაზარი საწარმოები 94 წელს ფაქტიურად აფხაზეთის დამოუკიდებლობის ცნობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ყველა ის უარყოფითი ქმედებები, რაც ქვეყნის დამაქცევარი ღონისძიებები გატარდა შევარდნაძის, სააკაშვილის, ჯვალიშვილის და სხვა მითი მათი მემკვიდრეების მიერ. ერთადერთი ხელისუფლება, რომელიც არ არის შევარდნაძის სამართალ მემკვიდრე და რომელსაც დე იურე და მსოფლიოს გასაგებად გასაგონად აქვს უფლება გამოასწორო მდგომარეობა, არის ჟიას გამსახურდიას ლეგიტიმური კონსტიტუციური ხელისუფლება. ამიტომ ვიღლავ
ვიყავ ჩვენ თავს კონსტიტუციური ხელისუფლების აღსადგენად, თორემ მე პირადად უამრავი შემოთავაზებები მქონდა, თუნდაც სამეგრელოში, თუნდაც რუსთავიდან, დეპუტატად ვეღარ აკენჭი და ასე ვთქვათ, ზოგიერთი ჩემი ყოფილი კოლეგების თანახმად, უმეტრო ჩემი ეკონომიური მდგომარეობა. არა ბატონებო, ჩვენ გამსახურდია გროზნოში პირდაპირ მითხრა მე შენგან კმირი არ ჭირდება მკვდარი, ჩვენ საქართველოს ჭირდები როგორც ლეგიტიმურობის მატარებელი. ამიტომ დღევანდელ აქ ბატონებო, ერთადერთი მოთხოვნით კონსტიტუციური ხელისუფლების აღდგენით. დანარჩენები ჩვენი მეგობრები, ვინც აქ მოვიდნენ კეთილი სურვილებით, მათ მინდა შევახსენო ახალარჩეულ პარლამენტში, რომელიც იქნება სამართალმემკვიდრე მისი და ამრიშნავი პარლამენტის, ანუ შევარდნაძის, სააკაშვილის, ასე ვთქვათ ბიძინას და ასე შემდეგ სამართალმემკვიდრე, აი პარლამენტში სულ ყველა 100% რომ ერთგული პატრიოტი კაცი მათ ჩვენი ზვიად გამსახურდია რო იყოს, ყველა ისინი ვალდებული იქნებიან, აიღო ყველა ეს ხელშეკრულებები, ის დამახცევარი ქვეყნის, რასაც ამ ხალხმა მოაწერა ხელი. ერთადერთი ხელისუფლება არის, რომელიც არ არის შევარდნაძის სამართალმემკვიდრე, არის კონსტიტუციური ლეგიტიმური ხელისუფლება. ამიტომ დღევანდელ ბატონებო, აქ და თქვენს მოგიწოდებთ, შეეშვათ ასე ვთქვათ საში კლედების დაჭერას და კანონიერ ხელისუფლებას მივხედოთ. ბატონო, მე ვარ კანონიერ ხელისუფლების წარმომადგენელი და კონსტიტუციური ხელისუფლების აღდგენის კომიტეტის წევრი და მე ვიცი რამდენი და რა ვილაპარაკი. მადლობთ. მეგობრებო, სიტყვად განავრცეთ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ისეულ წარმომადგენელს, გალბატონ ეთერ გალობლიშს, მოგწანთ გალბატონ ეთერ. მოგესალმებით მეგობრებო, გასული საუკუნის 80-იანი წლებიდან ეროვნული გმირების ზვიად გამსახურდიასა და მერაბ კოსტავას წინამძღოლობით ქართველი ხალხი გავერთიანდით საქართველოს თავისუფლების იდეის გარშემო. დღეს ქართველი ხალხი უნდა გაერთიანდეს და უნდა გაგვაერთიანოს საქართველოს გასაჭირმა, ვინაიდან როგორც არასდროს დღეს ისე უჭირს საქართველოს მოსახლეობას, უჭირს ქართველ ხალხს, უჭირს ჩვენს ოჯახებს, უჭირს ჩვენ შვილებსა და შვილიშვილებს. და ყოველივე ამის სათავე არის 1991 წლის 21 დეკემბრის დღე, როდესაც გარეულმა და შინაურმა მტრებმა პირი შეკრეს და ესროლეს საქართველოს დამოუკიდებლობას, ესროლეს ეროვნულ იდეოლოგიას, ესროლეს სამართლიანობას და კანონიერებას და ესროლეს ქართველი ხალხის არჩევანს. დღეს ახალგაზრდები გამოვიდნენ ქუჩაში, მათ ასიეს დროშა სამართლიანობისთვის ძიებისა და ბრძოლისა. ჩვენ მათ მივესალმებით და გვერდში დაუდგებით ამ ბრძოლაში, მაგრამ მათმა უმრავლესობამ არ იცის, რომ უსამართლობას სათავეს იღებს კანონიერი ხელისუფლების, საქართველოს პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას დამხობის დღიდან, კანონიერი უზენაესი საბჭოს დამხობის დღიდან. ყოველივე უსამართლობა, რაც დღეს ხდება საქართველოში, სწორედ იქედან მომდინარეობს. ქართველმა ხალხმა, ყოველმა ჭეშმარიტმა მამულიშვილმა დააღვარა სისხლი. აქ დაიღვარა 9 აპრილის სისხლი ქართველი ახალგაზრდებისა, ქართველი ხალხისა, რათა მათ მიეღოთ ისეთი საქართველო, როგორიც ჩვენ გსურდა. ბატონი ივანიშვილი, როგორც კი ჩამომბრძანდა, მან განაცხადა,
ჩვენს წარეგიმოს იწევს ის, რომ იმ დროს, როდესაც ძალკეულ ადამიანებს, ახალგაზრდებს ასამართლებენ თითქოს და სახელმწიფო გადატრიალების მცდელობისთვის, უწესრიგობისთვის, არეულობისთვის, ყურად არიღებენ ჩვენს წლების მანძილზე იმ მოთხოვნას, რომ შეფასდეს ის ნამდვილი ხუნტა, ის გადატრიალება, რომელსაც ადგილი ჰქონდა 91-12 წლებში. ჩვენ სამჯერ ოფიციალურად მივმართეთ პროკურატურას, რომ გამოიძიონეს საქმე. უამრავი დაღუპულია მშვიდობიან მიტინგებზე. უამრავი დასახიჩრებულია მშვიდობიან მიტინგებზე. ყველანაირი დოკუმენტი არსებობს. მივაწოდეთ ჩვენ მათ დოკუმენტები. ზადვარგვი თანამშრომლოთ მათთან კიდევ დამატებითი დოკუმენტებით, მოწმეებით, დაწარალებულების, ოჯახების სახით. მაგრამ მათეთ არ სურს. ყოველივე რა დღეს ხდება, თუნდაც ცოტა გამსახურდიას რაც შეეთხმა. რანაირი სარჩულის არ უნდა მოუწევდოთ მათ. რანაირი მიზეზის არ უნდა ქონდეს მათ. ერთადერთი მიზეზი ის არის, რომ საქართველოში არ არის სამართლიანობა. საქართველოში არ არის კანონიერება. საქართველოში არ არის დაცული თვით საქართველოს პრეზიდენტის ვაჟი. და როგორ იქნება უბრალო ადამიანის სიცოცხლე დაცული ასეთ დროს, როდესაც არ არის გამოძიებული უამრავი საქმე, თუნდაც ბაჩალიკაშვილის საქმე, რომელიც თავის საწოლში ჩაცხრილეს ახალგაზრდა ბიჭი იმ მოტივით, რომ ტერორისტია. დაარწმუნონ ქართველი ხალხი, დაარწმუნონ მათი ოჯახი და ახლობლები, რომ ის ტერორისტი იყო. დაგვიმტკიცონ ფაქტებით, რომ მას ხელში ბომბარა ეჭირა, რომ ის ებრძოდა ქართველ სახელმწიფოებს, ქართულ სახელმწიფოებრიობას. არის უამრავი კითხვა, არის უამრავი კითხვა გაუცემელი. ჩვენ ამ კითხვებზე მოვითხოვთ პასუხს, მოვითხოვთ ჯიუტად, არ დავიწყებით ამ ბრძოლაში, მეგობრებო. დღევანდელი დღე ჩვენთვის არის წუხრის დღე, ჭირის დღე, მაგრამ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ აღდგეს სამართლიანობა. მადლობთ. ბატონ გიაძოცენიძე ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთ ვეტერანს, ერთ-ერთ ყველაზე ახალგაზრდა წარმომადგენელს, რომელიც 28 წლის წინათ გამოდიოდა აქ. მარტო მეგაფონი შეიძლება. მოგესალმებით ძიფასო მეგობრებო, დღეს ძალიან მძიმე დღეა. ყველა თვითონ თქვენგან ისათვის ცნობილი დღეა და მე რამეს ვიტყვი ხოლმე. დღესაც გრძელდება 29-30 წლის უკანდელი გორბაჩოვ იაკოვლევ შევარდნაძის მიერ დაგეგმილი პოდსაბჭოთა ქვეყნების მიმართ შექმნილი დღის ეს რიგი. ზვიად გამსახურდია ქართულმა ეროვნულმა მოძრაობამ, შეაჩერა ეს და გადაწია რამოდენიმე ათწლეულ წლებით და დღეს კი ისევ მიმდინარეობს ფსევდოსაბჭოთა კავშირისეული აი ამ გაერთიანების კვლავ აღდგენა და ამას დღევანდელი ხელისუფლება საქართველოში მეთაურობს, ყველანაირად ცდილობს გამოუცხადოს საქართველოს სახელმწიფოებრიობას დასაყრდენი და შექმნას ქაოსი იმისათვის, რომ კვლავ რუსთა, ბარბაროსთა ბრძოლები შემოიჭრან ჩვენს ქვეყანაში და კვლავ აღდგეს ეგრეთ წოდებული გორბაჩოვისეული, იაკოვისეული, შევარდნაძისეული ფსევდოსაბჭოთა იმპერია. დღეს, როგორც არასოდეს მთელ ქართველებს გაერთიანება გმართებთ, რათა დავიცვათ ჩვენი სახელმწიფოებრიობა აი ამ შემთხვევების წინააღმდეგ. მე წარაფერს მოგახსენებთ. ახალგაზრდა ჟურნალისტებს ყველას ყურადღება მინდა, რომ გამომახვილებინო. დღეს მიმდინარეობს აი ამ დიდი შემთხვევების აღსრულება, მეგობრებო. და ეს არის უმთავრესი. აი ამაში ჩართულია ასევე დასავლური ძალებიც, რომლებიც არიან თანახმა დაიყონ მსოფლიო ორ გავლენის სფეროებად და აღდგეს აი ამ სამეულის თანაფიქრი, რომელიც რუსული და მოსკოვური ეგრეთ წოდებული მიმართულების ხაზარ ებრაელთა შეთქმულებას წარმოადგენს. აი ეს მიმდინარეობს დღეს და აი ამის წინაშე ვდგავართ ჩვენ ქართველიერი და არამარტო ქართველიერი, არამედ ღერო ესე ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკები. დიდი მადლობა. მადლობა ბატონ გიას. მეგობრებო, გამოსვლელებს ყველას ხოთ მანიშნეთ, მაგრამ არის ძალიან ბევრი საინტერესო გამოსვლელი. პირველ რიგში მე მინდა მოვითხმო ტრიბუნასთან ბატონი ლაშა ჩხარტიშვილი და აღხსნა, რატო ვიწვევ მას ტრიბუნასთან.
მე გუშინდელ დღეს დაუგზავნე მოსაწვევი ყველა პოლიტიკურ ძალას და უთხარით, რომ დღეს არ არის პარტიული აქცია, ყველა ვინც იზიარებს, რომ ეს დღე არის სახელმწიფო გადატრიალების დღე, რომ ეს დღე უნდა იქნეს გამოძიებული, რომ პრეზიდენტის ყოლობა უნდა იქნეს გამოძიებული, ვთხოვეთ, რომ ყველა მოგზანდეთ სხვა საკითხებზე ჩვენი პოლიტიკური გემოვნების მიუხედავად და დაპირისპირების მიუხედავად. ერთადერთი, ვინც გამოგეხმაურა ახლა ჩვენ ბუნებრივია თვითონ თავისუფალი საქართველოს სულ მონაწილეობ თამაში და ერთადერთი, ვინც ასე თქვა მოწვეული სტუმრებიდან გამოგეხმაურა, ბატონ ლაშა ჩხარტიშვილს გადავცემ სიტყვას. სხვა პოლიტიკური ძალა რომ მოსულიყო, აუცილებლად სხვასაც გადავცემდით სიტყვას. აგრეთვე ხედავდი ჟურნალისტ გიორგი კალანდიას, თუ სადმე ახლოს არის, ხოლმე აუცილებლად მოვიდეს ტრიბუნასთან, დავინახე რომ მოსული იყო. მოგესალმებით, რა თქმა უნდა, ნორმალური ადამიანი, ნორმალური პოლიტიკური გაერთიანება, ვისაც საკუთარი ქვეყანა უყვარს, უნდა იყოს აქ. ნუ შეიძლება ზოგა ვერ მოახერხა, ლეიბორისტები, რა თქმა უნდა, სოლიდარული ვართ, ისევე როგორც ვიყავით სოლიდარული მაშინ, როცა ზონდე გამსახურდია და კონსტანტინე გამსახურდია შიმშილობდნენ იმ ელემენტარული მოთხოვნისათვის, რომ გამოძიების ვადა მაინც გაგრძელებულიყო და სადამდე მივიდა ეს ამბავი, ნახეთ. არ ვიცით, რამდენად კონკრეტულად საგაისტროების ხვეპლია თუ არა ხელისხმების ქვედა, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ცხოვრობს ქვეყანაში, სადაც უმთავრესი უფლება ილახება, საუბარია სიცოცხლის უფლებაზე, მით უფრო საუბარია ქვეყნისთვის თავგაცილო პრეზიდენტზე, საუბარია ქუჩაში დახვეწილ მიტინგებზე, მათ შორის ღია სახეებით, თორსა ადამიანების ამოცნობა პრობლემას არ წარმოადგენს და ეს საქმე არ გამოუძიებია სამი ხელისუფლებიდან, ვინც შემდეგ იყო არც ერთს და ამ რეალობაში რაიმე სხვაზე საუბარი ზედმეტიედა ძნელია და ამიტომ არც არის, რომ ეხლა არსებობს ქვეყანაში ლუკას სიდაძე, მაამდე არსებობდა სადო გირგვლიანი, მაამდე კიდე ათობით და ასობით მოკლული, რომელთა საქმეები არის დატოვებული ჰაერში და გასაკვირი არაფერია, როცა პრეზიდენტი და ქუჩაში დახვედრილი მიტინგი. რატომ უსვამ მე ამას ხაზს? იმიტომ რომ შეიძლება ვინმე თქვას, რომ ის კვლელობა მოხდა ტყეში, შორს, სოფოში და ძნელიაო, თუმცა არც მომდევება ყოფილა, მაგრამ აქ ცირკთან, სადგურთან, ნიტუბაში, დელისთან, იასახეებით, უნიყოსახეებით დახვედილი ადამიანების გამო ერთი ადამიანი პირობითაც კი არ არის გასამართლებული, არათუ ციხეში აზიზდა. აქ სამართლის ძიება მართლაც წარმოუდგენელია, აქ იყო ნათქვამი და ვიზიარე პოლიციის არის სარტყმევისთვის ან არ სარტყმევისთვის, ხელის მოქნევისთვის და თავის დაცვისთვის ასამართლებენ დღესდღეობით ადამიანებს, როცა აი აქ ტანკებით, ზარბაზნებით, ავტომატებით ადამიანების ხოცვა და კლასიკური სამხედრო გადატრიალება არავის გამოუძიებია. სანამ ასეთი პირობებში ვიცხოვრობ დასტი ხელისუფლების ხელში, მანამდე ბუნებრივია არც ერთი ეს ამბავი გამოძიებული არ იქნება და ერთადერთი გამოსავალი მართლაც არის, რომ ბოლშევიზმი უნდა დასრულდეს ქვეყანაში. ბოლშევიზმია ის, როცა ერთ კაცს, ერთ პარტიას, ვინც არ უნდა იყოს მითუმეტეს თუ გააჩვენა საკუთარი თავის წარსულში, აქვს ყველაფრის უფლება. აქვს უფლება არჩიოს 100-დან ერთი მკვლელობა, ის გამოიწიოს, იმიტომ რომ ის აწყობს, ხოლო დანარჩენი დატოვოს გამოუძიებელი. ჩვენ ვცხოვრობთ რეალობაში, სადაც ხელისუფლება კლავს პოლიციისა და კრიმინალების ხელით. ორივე შემთხვევაში, მოქმედებით თუ უმოქმედობით, ჩადენილი დანაშაული არის პასუხისმგებლობა ხელისუფლებისა. აქედან გამომდინარე, მე მინდა თქვენ მადლობა გითხრათ პირველ რიგში, იმიტომ რომ ამდენი აწლეულია არი გალატია ქვეყნისთვის და პრინციპისთვის, არი გალატია სამართლიანობისთვის და იმისთვის დღემდე, და თქვენი შეხედვარი არავის აქვს უფლება ის უფრო საუბარს პირველ რიგში, რომ თქვას დავიღალე და აყლა ნიშნავს ღალას ამ ქვეყანაში, ღალატის თოლფასია და მადლობა რომ არ ღალატობ ქვეყანას, არ ღალატობ სინდის, არ ღალატობ პრინციპებს, არ ღალატობ არჩეულ პრეზიდენტს მათ შორის და ბუნებრივია ამ ბრძოლაში ყველა უნდა ვიყოთ ერთად. ამ ბრძოლას მეტი და მეტი წარმატება და მეტი თანადგომა, იმიტომ რომ ჩვენს გარეშე ამას ხმა არ გააკეთებს არავინ, რაც უნდა თანადგომი გქონდეს უცხოეთში და დასავლეთ კორეაში. მადლობა. დიდი მადლობა ლაშას. მე ვთხოვ უზენაესი საბჭოს წევრებს, აქ ყველა გამოცხადების გარეშე, რა თქმა უნდა, პირველი პრიორიტეტი თქვენ გაქვთ, რომ სიტყვით მიმართოთ, მომართეთ და თქვენ რა თქმა უნდა ურიგოთ. გარდა ამისა, კიდე ერთხელ ვთხოვ მე გიორგი კალანდიას ვთხოვ და დიდი მადლობა, რომ მობრძანდა, იმიტომ რომ ის იყო პრაქტიკულად ერთადერთი ქართულ მედიაში, ვინც გააცოცხლა ეს თემა მრავალი ათწლეულის შემდგომ. ხედავ კანონიერი გვარდიის წარმომადგენლებს, რომლებსაც აგრეთვე ვთხოვთ, რომ მობრძანდით ტრიბუნასთან. არის დღეს აქ ჩვენთან დღეს მოქმედი პარლამენტის ერთადერთი წევრი, გამოგვეხმაურა ბატონი გედევან ფოფხაძე, მას ვთხოვ, რომ მობრძანდეს მიკროფონთან და სიტყვა წარმოთქვას. პარტია თავისუფლებიდან მალხაზ გორგასლიძე აქ იყო, ახლოს ახლა ამ წუთას ვერ ხედავ მალხაზ გორგასლიძეს, თუ ესმის? აი აგერ არის, ახო
აუცილებლად ჩვენ ამ ბრძოლაში ამდენი წელია მოვდივართ ერთად. პარტია თავისუფლების ლიდერი იცით, რომ არის კონსტანტინე გამსახურდია. კონსტანტინეს მდგომარეობა იცით ახლა დღეს რა მდგომარეობაშიცაა, ამიტომ პარტიის სახელით მოგმართოთ ბატონი მალხაზ გორგასლიძე. მოგესალმებით. ძალიან ძნელია დღეს ჩემთვის აქ ლაპარაკი ქვენთან მომართვა. მიაბხედავ ადამიანებს, რომელმაც მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება შეალია საქართველოს თავისუფლებას და სახელმწიფოს შედგომად. თითეული თქვენთაგანის ბიოგრაფია ერთი კარგი ჰოლივუდური ფილმის სცენარად გამოდგებოდა. თქვენ მართალი ხართ, თქვენი სამშობლოს წინაშე, უფლის წინაშე, მოკლული პრეზიდენტის წინაშე, სამწუხაროდ ხელისუფლებების მოქმედებით საქართველოს ახალგაზრდობამ და დღევანდელმა თაობებმა არ იციან სინამდვილეში სად არის მიზეზი ყველა იმ უბედურებისა, რაც ჭირს ქვეყანას. მიმოიხედეთ იმბრი, ჩვენ ვხედავთ აქ კვლავ დაპირისპირებას, პოლარიზაციას, ვხედავთ კარვებს, სხვადასხვა პოზიციაზე მდგომი ადამიანების კარვებს. ეს ადგილი, სადაც 9 აპრილს დაღუპულთა წმინდათა სისხლი დაიღვარა, კვლავ დაპირისპირების ცენტრად ქცეულა საქართველოში. საქართველო ყველა უბედურების მაჩვენებლად გადაუსწრო მსოფლიოში ყველა ქვეყანას და ჩვენზე დეპრესირებული, გაუბედური და უიმედობაში მყოფი ერი არ არსებობს დედამიწის ზურგზე. სამწუხაროდ ეს ასია და არავინ არ გეუბნებათ, რომ ყველა ამ უბედურების სათავე 22 დეკემბერია 91 წლის, როდესაც საქართველოს პრეზიდენტს ერთი მშვიდობიანი დღე არ აჩუქეს და არ მისცეს იმ მოღალატეებმა, რათა საქართველოსთვის აეხსნა თუ რას ნიშნავდა საბჭოთა კავშირის დაშლა. ერთი დილა არ გაუწერეს მშვიდობიანად საქართველოს, რათა გათავისებული ყოფილიყო სრულიად საზოგადოებაში თუ რას ნიშნავდა საბჭოთა კავშირის დაშლა. ომი დაიწყეს და ეს ომი დღესაც გრძელდება. დღეს გამოუძიებელია არა მარტო სახელმწიფო გადატრიალება, არამედ გამოუძიებელია პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას მკვლელობა. როგორ ფიქრობ, რატომ არის ასეთი დიდი საფრთხე გამსახურდიების ოჯახზე კვლავ? იმიტომ რომ ის, ვინც სახელმწიფო გადატრიალებაში მონაწილეობდა და საქართველოს ესროდა ტყვიას, ის, ვინც პრეზიდენტი მოკლა, ბევრი მათგანი დღესაც ცოცხალია, დღესაც კარგად უზრუნველყოფილია ცხოვრობს, დღესაც არ უჩივის კავშირებს, როგორც ჩვენს ხელისუფლებაში, ისე ჩვენს მთელ სახელმწიფოებში. აი ეს ადამიანები არიან, ვინც ყველანაირად თვალს ატენებს ასი თვალით, რომ არ მოხდეს სიმართლის გარკვევა, რათა თვითონ და მათი შთამომავლები საერთოდ ქუჩაში ვერ გამოდიოდეს. აი ეს არის მიზეზი. ხელისუფლებას აბსოლუტურად გაურკვეველი და სამართალდამცავებმა ვერსია შემოაგდეს ჩოტრე გამსახურდიას მკვლელობის ცდელობასთან დაკავშირებით. ჩვენთვის გაუგებარია, როგორ შეიძლება სამი დღე ეფიქრათ და ეთქვათ, რომ თურმე საყოველთაო ჩვეულებრივი საცხოვრებელი მიზეზი იყო მათი დაპირისპირების. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ადამიანი ადგეს, შევიდეს კოლხურ კოშკში, გამოიტანოს რვინო, გამოსპიწდეს სხვა ქართველებს და ამ ქართველებმა ღვინის დაწურების მიზნით დაუწყონ ჩხუბი. ესეთი რამე ხომ გამორიცხულია? როგორ ამაზე უკეთესი ვერსია ვერ უნდა მოეგონებიათ? დღეს ზვიად ჩვენი ბრაი ლაპარაკიც მიჭის, გარდა იმისა, რომ როგორი პრეზიდენტი მოგვიკლეს და თითოული ჩვენთაგანი ვერ ვახერხებ და საზოგადოება ცხოვრების წესად გავიხადოთ მისი სიკვდილის გამოძიება, გან არ ვიცით, რომ ამ კვლელობას უკავშირდება ლეგიტიმაცია, სამართლიანობას და ყველაფერი ამ ქვეყანაზე. სანამ არ ირკვევა ზვიად გამსახურდიას მედი, სანამ არ ირკვევა სინამდვილეში რა მოხდა, ვინ მოკლა და ვინ უნდა მოღალატა, აი ესე დაწაცაკარებული და წაკებულები ვიქნებით ყოველთვის. აი ამას ერიდება ყოველი ხელისუფლება და მიტო არ იციებს ეს უნდა ითქვას. იმიტომ რომ ზვიად გამსახურდიას ყველაფრის გამოძიება არა მარტო მის მკვლელებს ამხელს, არამედ მის მოღალატეებსაც და ამის საშინიად. დღეს თითოეულმა ჩვენთაგანმა აი უნდა დაფიქრდეთ იმაზე, რომ ზვიად გამსახურდიამ დეკემბრის იმ აუბედი დღეებში არა მარტო რავი რაგვარიდა, არამედ რა აგვარიდა. ზვიად გამსახურდიამ გაითავისა, რომ ფრონტის არეალი იზრდებოდა. მან გაითავისა, რომ ქართველებს შორის დახვრილი სისხლი წყლების შემდეგ ერთმანეთთან არ დაგველაპარაკეთო და იმიტომ დატოვა მასში საქართველო. აი ეს იყო მიზეზი. მან მაშინ მორალურად გაიმარჯვა მტრებზე და მისი ნაბიჯით შესაძლებლობა მოქცა სრულიად განსხვავებულ პოზიციას ეთქვა ადამიანებს წლების შემდეგ ერთმანეთთან დავლაპარაკებულიყო საქართველოს ბედზე. და ისე ეს მისი ნაბიჯი
დამერწმუნდით. მადლობთ, ხეი.